მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პირისპირ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისევ და ისევ საგარეჯოს საარჩევნო პროცესზე, როგორ მიმდინარეობს ის საარჩევნო პროცესი საგარეჯოს მუნიციპალიტეტში, რა პრობლემებია, რას თავაზობენ კანდიდატები ამომრჩევლებს და ჩვენი სტუმარია სახელმწიფო მართველი კოალიციის კანდიდატის თამარ ხიდაშელის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი ბატონი გიგლა აგულაშვილი, გარემოს დაცვის მინისტრი, მემალობას გადაგიხდით მომზადებისთვის და მართლაც წინ გველოდება საინტერესო საუბარი. თქვენ კი შეგახსენეთ განაცემის მეორე ნაწილში ტრადიციულად შეგიძლია დარეკოთ პირდაპირ სატელეფონო ჩართვების საშუალებით ნომრებზე 0353-23-23-30 ნომრები, მათ შორის მობილურის ნომერი იქნება ტიტრებში მითითებული, ასე რომ 9 საათის შემდეგ უკვე შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ამ ნომრებზე და დასვათ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი შეკითხვა. ახლა კი დავიწყოთ პალონგილა ჩვენი ეთერი. მე განმარტებას გავაკეთებ ამ და ჩვენთვის ცნობილია რომ თქვენ ხართ შვებულებაში, თვალსები და ხელმძღვანელობთ штабს, უკვე საარჩევნო штабს. მოდი დავიწყოთ და მე თქვენთან ძირითადად საუბარი მოქნება როგორც მინისტრთან, არამედ ზუსტად აი ამ штабის ხელმძღვანელთან. დავიწყოთ პირველი კითხვით, მაინც ასე დავიწყებდი. საგარეჯოს მოსახლეობას აქვს მოლოდინები, ხო? მან უნდა გააკეთოს არჩევანი. რატომ უნდა გააკეთოს თამარ ხიდაშელის სასარგებლოდ არჩევანი? აი რა ძირითადი გარემოებებია, რომ ამ მოჩევლმა გააკეთოს ეს არჩევანი თამარ ხიდაშელის სასარგებლოდ? გამარჯობა, მოგესალმები, მიესალმები მაყურებელს. პირველად ვარ ამ სტუდიაში და კეთილი იყოს ჩემი თქმა. იმედია ბევრი რეკლამა რომ მეც სასურველია ამისათვის და გისურვებთ ამას, მე აღარ შემოსავლებს იმისათვის, რომ გაძლიერდეთ და თქვენთან ერთად გაძლიერდეს მედიის დამოუკიდებლობა და თავისუფლება. რა თქმა უნდა, გადავიდეთ პირდაპირ თემაზე. ეს არჩევნები ჩემი აზრით არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არჩევნები და საერთოდ ვფიქრობ, რომ ნებისმიერი არჩევანი მნიშვნელოვანია, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ ყოველთვის და მათ შორის როცა ადამიანებს ვირჩევთ, იმ ადამიანებს, რომელსაც ვამდობთ ჩვენი ქვეყნის მართვის ბედს, საჭეს და შესაბამისად ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ გვმართებს პასუხისგებლიანი გადაწყვეტილების მიღება. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის არჩევნები ორ რაიონში, მარტვილში და საგარეჯოში, მხოლოდ და არა საერთო ნაციონალური მასშტაბის არჩევნები, მიუხედავად იმისა, რომ არასრული ერთი წელიწადი დარჩა ამ მოწვევის პარლამენტის საქმიანობის ვადის ამოწურვამდე და ახალი მოწვევის პარლამენტის შეკრებამდე, და შესაძლებელია ერთი შეხედვით ჩანდეს, რომ აქ დიდი პროცესები არ მიმდინარეობს და შეიძლება კანდიდატების მხრიდან დანაპირების რეალიზაციისათვის დროც კი არ ჩანდეს. მე მაინც ფიქრობ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილების პერიოდი და სწორედ ჩემი ჩამოსვლა საგარეჯოს რაიონში საარჩევნო შტაბში დაკავშირებული იყო ზუსტად ამ ხედვასთან. მე ავიღე შვებულება, დიახ, და 15 ოქტომბრის შემდეგ ვარ საგარეჯოს საარჩევნო შტაბში და კოალიციის კანდიდატს თამუნა ხიდაშელს უჭერ მხარს. რატომ? რატომ თამუნა ხიდაშელი? პირველი, რატომ უჭერთ საერთოდ ადამიანებს? რა თქმა უნდა, არსებობს როგორც გარეგნული ფაქტორები, ასევე უნარები, შესაძლებლობები, ცოდნა, განათლება, გამოცდილება. ნებისმიერზე შემიძლია პასუხი გაქცეთ, მაგრამ თავი მაინც რა თქმა უნდა არის ის უნარები, ის ცოდნა, ის განათლება, ის პრაქტიკული გამოცდილება, რაც გააჩნია თამარ ხიდაშელს. ეს არ არის ჩემი არჩევანი მხოლოდ სხვათა შორის, რადგან ჩვენ კოალიციაში გვაქვს კონკურენტუნარიანი გარემო შექმნილი, შესაბამისად კოალიციის შემადგენელი პარტიის წარმომადგენლები, როდესაც ვირჩევთ ხოლმე ჩვენთვის სასურველ კანდიდატს ამა თუ იმ როლზე, არამარტო საკანონმდებლო ხელისუფლებაში, არამედ არის შემთხვევები კონსულტაციები, როდესაც კონსულტაციები ეხება აღმასრულებელი ხელისუფლების ამა თუ იმ თანამდებობის პირის კანდიდატებსაც, ან გნებავს აგერ დღეს ახლა უნდა მიმდინარეობდეს თუ არ დამთავრდა უკვე უმრავლესობის ხდომა და უმრავლესობის ლიდერის შერჩევის საკითხიც უნდა გადაწყვეტილიყო. ჩვენ კონსენსუსის გზით მივდივართ ხოლმე და თამუნას კანდიდატურა შერჩეული იქნა კონსენსუსის გზით, რადგან მიჩნეული იქნა ყველას მიერ და მე ამას ვიზიარებ. ის არის ძალიან კარგი იურისტი და კარგი პროფესიონალი, მას აქვს ძალიან კარგი გამოცდილება მათ შორის ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში,
ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელად ყოფნის პერიოდში ის ძალიან ბევრ ადამიანს უწევდა სამართლებრივ დახმარებას პირადად და მათ შორის სტრასბურგის სასამართლოში, ევროპულ სასამართლოში აქვს რამდენიმე ძალიან წარმატებული საქმე დამთავრებული და ამავე დროს მისი განათლების ცენზი, მას არ ამატო საქართველოში, ასევე ბრიტანეთშიც აქვს მიღებული განათლება, მისი წესიერება, ოჯახის შვილობა, ქართველობა ჩვენ გვაძლევდა აი ამ გადაწყვეტილების მიღების დიდ პერსპექტივებს და ეს გადაწყვეტილება მივიღეთ კიდეც. შესაბამისად ჩვენ ფიქრობთ, რომ საქართველოს პარლამენტში ის რეალურად შეასრულებს პარლამენტარისთვის განკუთვნილ ფუნქციებსა და ამოცანებს. აქვე ჩაგიკითხები დეტალში, რომ აი დინამიკა წავდეს ჩვენი გადაცემა და თვის ყველა კითხვას გავცით შეგვიძლია პასუხი. მათ შორის თქვენი ოპონენტები და ძირითადი ოპონენტი ვთქვათ, ასე ვთქვათ, ირმა ინაშვილის საარჩევნო შტაბი, რომელიც ჩვენი გადაცემის წინასწარმარე იყო, საუბრობდა ამ საკითხზეც. არავინ მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში დაუბრდეს ჩვენ მე თამარ ხიდაშელის კვალიფიკაციაზე, რაზეც თქვენს მათ შორის ოპონენტები, რაზეც თქვენს აღმოჩნდა. თუმცა იყო რამდენიმე მოსაზრება გამოთქმული და აქვე გიკითხავთ. პირველი, თამარ ხიდაშელი არის ნაკლებად ცნობილი საფართო საზოგადოებისთვის დღეს, თქვათ იგივე საუბრობენ ვიდრე ჩვენი კანდიდატი პირმა ინაშვილი პირობითად. მეორე, იყო მოსაზრებაც, რომ აი ქართულმა უცნებამ შეგნებულად დააყენა ასეთი შედარებით ნაკლებ ცნობადი სახე ვიდრე უფრო ცნობილი სახე დღეს საზოგადოებისთვის, რომ ვთქვათ, ამით მისა გარკვეულ ძილად ავლანში იმაინაშვილის შტაბს რომ გავიდნენ. ეს მოსაზრებები არის საზოგადოებაში. კიდევ მეორე მოსაზრება, რაც ისეთია, იყო საუბარი ქვენი ოპონენტების საარჩევნო შტაბიდან, რომ თამარ ხიდაშელი აცხადებს, რომ მე უნდა გამოვიდე კომფორტის ზონიდან, როცა იმაინაშვილს ისიც უფლებად ამცველი იყო და მას სადარბაზოსთან სემნენ, ის იყო ამ კომფორტის ზონაში. ეს არის მე ვალდებული ვერ ეს კითხვები დავსვა და საინტერესოა თქვენი მოსაზრება. ხო, ზუსტად ამიტომ არის ეს საზოგადოებაში ეს კითხვები არსებობს, ხო? რამდენიმე სამი კითხვა თამარ ხიდაშელთან. პირველი, შედარებით ნაკლებად ცნობილი სახე საგარეჯოს მას მოსახლეობისთვის, დიდი ადამიანებისთვის, ანუ ნაკლებ პოლიტიკური სახე, ასე ვთქვათ. ის ხო არ არის პოლიტიკური ფიგურა, პოლიტიკური სახე. და მეორე, რაზეც საუბრობთ ახლა, ვთქვათ, რომ გამოვიდეს კომფორტის ზონიდან და კვალიფიკაციაზე არ ბატონო. დავიწყოთ პირველით. კი ბატონო. პოლიტიკაში ნებისმიერი პოლიტიკური რესურსი ცდილობს ზუსტად რომ ახალი სახეები მოიყვანოს თავის გუნდში და ყოველთვის განაახლოს თავისი შემადგენლობა. თავისთავად მიდგომა ახალი ძველი სახე ძალიან პირობითია, რადგან აგერ პარლამენტი 150 კაცია. ამ პარლამენტში არიან ძალიან ბევრი, ну, ჭყალებში ჩავსვათ ძველი სახეები, ან საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი სახეები, სხვადასხვა სფეროში ძალიან წარმატებული ადამიანები, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ არ თუ მაინცდამაინც წარმატებული პოლიტიკოსები. ასეთებიც არიან. საზოგადოება ამას ხედავს და არიან ადამიანები, რომლებიც შეიძლება საზოგადოებისთვის ცნობილები არ იყვნენ, მაგრამ საპარლამენტო ტრიბუნა მათ მისცა შესაძლებლობა, რომ უფრო მეტად ცნობადი გახდარიყვნენ, პოპულარულები გახდარიყვნენ და ამავე დროს წორი გადაწყვეტილებები მიიღოთ. ეს წორი გადაწყვეტილებები ეხება სამართლებრივათაც, მორალურათაც, წორ გადაწყვეტილებებს, კანონს თუ სხვა ინიციატივებს, კანონპროექტებს თუ სხვა ინიციატივებს, რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული პარლამენტარის სახელთან. შესაბამისად, მე მგონია, რომ აქ უბრალოდ უფრო მეტად ეს არის ინიცირებული ერთგვარი ლეგენდა, საკუთარი პოზიციების თითქოს და გამყარების მცდელობა უნდა აღვიქვათ ეს მოწინააღმდეგის ბანაკიდან, რომელიც ასეთ ხმებს შეიძლება აცხადებს, რომელსაც რეალურად საფუძველი არ აქვს. მე შემიძლია ერთი რამე გითხრა. სუსტი კანდიდატია, აი მოკლედ რომ შევაჯამოთ, აი ხო ვინ შეფასა ეს? მოწინააღმდეგე. ბუნებრივია, მოწინააღმდეგებს უნდა თქვას, ახლა შეგიძლიათ თქვას მოწინააღმდეგეს, წარმოგიდგენიათ ახლა ეს, რომ მოწინააღმდეგე იყოს აქტუალური ჩვენი კანდიდატით, ან ჩვენ ვიყოთ აქტუალური ჩვენი მოწინააღმდეგე კანდიდატით. ბუნებრივია, ნებისმიერ შემთხვევაში ტრადიცია არის ხოლმე ასეთი განსაკუთრებით სოფლიო ჩემპიონები ბოქსში, ამ ჩემპიონების ტიტულზე ბრძოლის წინ ერთმანეთს ისე ამკობენ, ისეთი სიტყვებით მოიხსენიებენ და მე რიგზე ასწორებს ხოლმე ყველაფერს და რიგზე გამოჩნდება ხოლმე ვინ არის სუსტი და ვინ არის ძლიერი. მე თამას გეტყვით და განსაკუთრებით მაყურებელს ურჩევდი. მაგალითად ძალიან მარტივად შეუძლიათ შევიდნენ Facebook გვერდზე და ნახონ სურათები თამარისა და მოქალაქეების შეხვედრა, ამორჩევლების შეხვედრის კადრები. ერთი რამე იქ ჩანს ის, რაც შეიძლება თანამედროვე პოლიტიკას ძალიან აკრია. ეს არის ადამიანური ურთიერთობები, ადამიანი კომუნიკაცია პირდაპირ უშუალო და აღმოჩნდა ეს ჩემთვისაც იყო როგორ გითხრათ
ერთი ახალი შტრიხი თამარის ბუნებრივ უნარებში და შესაძლებლობებში, რომ ასე აქვს შესანიშნავი კომუნიკაცია ადამიანებთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. პოლიტიკა არის კომუნიკაცია. გასაგებია. გადავიდეთ მეორეს. ხო, გადავიდეთ მეორე თემაზე, უფრო მეთან მინდა რომ ჩავატვირთ ყველა თემა ამ საკითხში. მოდით გადავიდეთ ერთ მთავარ თემაზე, რაც არის ამ მთავარი თემა. გასაგებია თამარ ხინდაშვილის პერსონა, თქვენ დაახასიათეთ, ჩამოაყალიბეთ უთხარით მაყურებელს, თუმცა კონკრეტულად რას თავაზობს? აი კონკრეტულად ის უნდა გახდეს, მაგალითად, მას აქვს სურვილი გახდეს მაჟორიტარი კანდიდატი საგარეჯოს მუნიციპალიტეტებში, პარლამენტში. ერთი წლის ვადით, შეზღუდული ვადით. კონკრეტულად თამარ ხინდაშვილი რას თავაზობს საგარეჯოს მოსახლეობას? კი ბატონო, ეს კითხვა მე მგონი ყველაზე მთავარი კითხვა, რომელიც გამოც ღირს, რა თქმა უნდა, ნებისმიერ სტუდიაში დისკუსიის გამართვა და მათ შორის ის მომენტი, როდესაც ჩვენ უკვე უნდა გავიდეთ ემოციური ფონიდან და დაბრუნდეთ ძალიან პრაგმატულ სივრცეში. და მე გიხსნათ, რომ მაგათად გუშინ ჩვენ გვქონდა ეკონომიკური ფორუმი საგარეჯოს სოციალურ-ეკონომიკური განვითარების პერსპექტივებზე. მოიწვიეთ საკმაოდ ბევრი ადამიანი, ექსპერტები, ეკონომისტები, პროფესორები, ბიზნესმენები, ქართველები, უცხოელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ლაპარაკობდეთ იმაზე, თუ რა უნდა გაკეთდეს, რა შეუძლია საგარეჯოს, რომ თავისი გეოგრაფიული მდებარეობით, თავისი ისტორიით, თავისი ტურისტული მაგალითად პოტენციალით, თავისი უნიკალური მაგალითად მარიამჯვრის ნაკრძალით, რომლის პოტენციალი შეიძლება ითქვას, რომ არის საოცრად დიდი, ისე როგორც თავის დროზე მაგალითად გუდაური იყო ერთი პატარა დასახლებული პუნქტი და არა დიდი სამთო სათხილამურო კურორტი, რომელიც მერე განვითარდა და დღეს არის რეკრეაციული ზონის თვალსაზრისით განვითარების ერთ-ერთი პიკი ფასების მიხედვით, მაგალითად იქ კვადრატული მეტრის და ასე შემდეგ გაანგარიშებით. ასევე საუბრობდით ძალიან ბევრ თემაზე. მათ შორის იყო შეთავაზებები ფერმერებისადმი, მეწარმეებისადმი, იყო წარმომადგენელი კარფურის რეგიონალური მენეჯერი, არამარტო საქართველოსი, არამედ შუა აზიის, კავკასიის ამ რეგიონის წარმომადგენელი, რომელსაც შეთავაზება გაუკეთა ფერმერებს, რომ თუ იქნება საშუალება იმისა, რომ ქართველმა ფერმერებმა შეძლონ უცხოეთი ერთი და იგივე ხარისხის, გარკვეული დროით, გარკვეული პერიოდით მაინც პროდუქციის მიწოდება, ისინი სიამოვნებით შეიძლება ამ პროდუქტებს. ლაპარაკობთ ახალ შესაძლებლობებზე, ახალ ტექნოლოგიებზე, ახალ პროდუქტებზე, რომელიც შეიძლება საგარეჯოს რაიონში იქნას მოყვანილი. თითოეულ პერიოდს, ისტორიულ პერიოდს თავისი განსაკუთრებულობა ახასიათებს. მაგალითის ის გეტყვით, რომ საგარეჯოს რაიონში რამდენიმე ღვინის ქარხანა იყო, ძალიან აქტიურად მუშაობდა, დიდი იყო საკონსერვო ქარხანა, იყო ავტოშერკეთებელი ქარხანა, მაგრამ ეს დრო გავიდა, ეხლა უღაზებს აღარავინ აღარ შეაკეთებს საგარეჯოს რაიონში იმ მოცულობით, რომ იქ ქარხანა მიფუნქციონირებს, მაგრამ სხვა ძალიან ბევრი პოტენციალი არსებობს და დღეს მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ მეღვინეობა არ არის საგარეჯოს რაიონში ნომერი პირველი დარგი. სამაგერად არის მეცხოველეობის რაოდენობით ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული, მაგალითად იგივე კახეთში და ამავე დროს შემიძლია გითხრათ, რომ საგარეჯოს რაიონს ეხლა ძირითადად ასაქმებს ინფრასტრუქტურული პროექტები. ანუ ბიუჯეტი ასაქმებს, მუნიციპალური თუ ცენტრალური ბიუჯეტი, ეს არ არის კარგი, როდესაც ბიუჯეტი ასაქმებს ადამიანებს. ჩვენ ლაპარაკობთ გუშინ იმაზე, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ბიზნესმა დაასაქმოს ადამიანები. და ჩვენი გუშინდელი საუბარი ჩვენ ვთქვით, რომ იყო დასაწყისი, რადგან პერიოდი, ერთი წლის პერიოდი, რა თქმა უნდა, არც არამარტო ამ საქმისთვის, ბევრი რამისთვის არ არის საკმარისი და ჩვენ არ ლაპარაკობთ ერთ წელიწადზე, ჩვენ ლაპარაკობთ, რომ ეს ერთი წელიწადი თამარისთვის შეიძლება იყოს გამოსაცდელი ვადა. მე მაგალითად სამინისტროში კონკურსს გავლილ ადამიანებს ვნიშნავ როგორც წესი თითქმის 99% გარკვეული გამოსაცდელი ვადით. იმიტომ რომ შეიძლება გასაუბრებაზე მთლად ვერ მივიღო ისეთი ინფორმაცია და მისი ადამიანის უნარები კარგად ვერ შევაფასო და მე და კომისიის წერებით შევსწრებ. ამიტომ ყველა შემთხვევაში ბრძანებას ვწერთ, ეს 3 თვით ან 6 თვით გამოსაცდელი ვადით ვიღებთ ადამიანს. თუ ამ პერიოდში დავინახეთ, რომ გამართლა, მე იწევა ბრძანება და ეს კონტრაქტი გრძელდება. ჩვენ ასე უყურებთ, რომ თამარს აქვს შესაძლებლობა, რომ ეს გამოსაცდელი ვადა ჩააბაროს წარმატებით და 2016 წლის არჩევნები კიდევ იქნება ბოლო, ჩვენი უკვე ცვლილებებიდან გამომდინარე, იქნება ბოლო მაჟორიტარული ფორმატით ჩატარებული, ანუ მაჟორიტარული და პროპორციული შერეული ფორმატით ჩატარებული და შესაბამისად მომავალი არჩევნებისათვის, 2016 წლის არჩევნებისათვის, თამარს
ან უნდა ჰქონდეს მორალური უფლება, რომ მივიდეს მოქალაქეებთან და კითხვაზე პასუხი გასცეს, რომ დიახ, მე თქვენ ამ ერთ წლის განმავლობაში ეს დანაპირები შეგიცვლებ, ხოლო თუ თამარმა ეს ვერ შეძლო, ამ შემთხვევაში უკვე პასუხისგებლობას ამ გადაწყვეტილებაზე იღებს არა მხოლოდ მარტო თამარი, არამედ მთელი კოალიცია. შესაბამისად, მე რომ ამორჩეველი ვიყო, მე არ ჩავატარებდი ახალ ექსპერიმენტებს, ველოსიპედს არ გამოვიგონებდი და ნახე პოლიტიკურ გემოვნებაზე და იდეოლოგიურ სხვაობებზე და საფრთხეებზე შემიძლია ვილაპარაკო, მაგრამ ამაზე არ ვილაპარაკო. თუნდაც ამაზეც ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ჩემთვის ეს იყო მთავარი და გადამწყვეტი, რომ საარჩევნო შტაბში ჩამოვედი, მაგრამ მე ვიტყოდი ასეთ რამეს, რომ დიახ, ეს კონკრეტული ნაბიჯი ღირსა იმისოთ, რომ ამ გამოსაცდელი პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ ყველაზე მეტად და აქტიურად ეს ადამიანი იმუშავებს, იმიტომ რომ 2016-ში მან ისევ უნდა მოითხოვოს მაგალითად კოალიციასთან ერთად. ორი ლოგიკური კითხვა იბადება, აი თქვენი საუბრიდან გამომდინარე ახლა. პირველი, თქვენ ახსენეთ, რომ თამარს აქ კონკრეტული გზავნილები მის საარჩევნო შტაბს, რაზეც ისაუბრეთ. ეს იყო ეკონომიკური მდგომარეობა, ხო? ერთ-ერთი ფაქტორი, სოფლის მეურნეობის პროდუქტების გაატანა, თქვა, თუნდაც კარფურის ქსელში, რაზეც ვსაუბრეთ, აი ამაზე ვსაუბრეთ. ერთი კონკრეტული შემთხვევა. ტურიზმის განვითარება, საგარეჯოში, თქვა, ინფრასტრუქტურის მეტად მოწესება. ეს საკითხები, რაზეც თქვენ საუბრობთ, გაქვთ ეს გზავნილები ამომრჩევლის მიმართ. თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, რომ პარლამენტარი ფაქტობრივად არის უკვე საკანონმდებლო შემოქმედებითი პროცესი. ხო, აი ახლა ამ შემთხვევაში ისმის ასეთი კითხვა, რომ არ აირჩიოს საგარეჯოს მოსახლეობამ თამარი, მაშინ მას არ შეუსრულდება ეს პროექტები ხელისუფლებისგან? მას აღსაუბრებთ. კი ბატონო, სიამოვნებით. გეტყვით იმას, რომ თუ გახსოვთ ფრაზა, რომ კადრები წყვეტენ ყველაფერს. მე ცხოვრება მაჩვენა და დამარწმუნა, რომ ძალიან ბევრია დამოკიდებული ადამიანზე, მის კონკრეტულ ერთ ადამიანზე და მის კონკრეტულ ინიციატივებზე. არიან ადამიანები, აი თქვენს გარშემო მაგალითად. არიან მაჩვენის მეღვინეები, კახეთში ვართ. და არიან ადამიანები, რომლებიც დარდობენ საკუთარი პროდუქციის რეალიზაციაზე და ამ დროს მე ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც ამ საკუთარი მოწეული პროდუქციისგან აღერებენ შესანიშნავ ღვინოს, ორგანული ღვინოს სახელით არის ცნობილი ის მთელ მსოფლიოში და პრაქტიკულად არც ერთ მოც უკვე მერე საქართველოში არ ყიდიან და ყიდიან დიდი წარმატებით უცხოეთში. მათ უკვე შეარწყეს ერთმანეთს ერთი ღვინის წარმოება, ანუ პირველი წარმოება, შემდეგ გადამუშავება, შემდეგ რეალიზაცია და პლუს ამას შემოიტანეს ტურიზმის კომპონენტი. მე შემიძლია კონკრეტული გვარები და საქართველოს კარგად ვიცნობ ღვინის კლუბის წევრებსთან, ვისაც კომუნიკაცია აქვს, რა თქმა უნდა. ანუ ადამიანები წყვეტენ ერთი და იგივე მოცემულობაში, ერთი და იგივე შესაძლებლობებში, ვინ რას გააკეთებს. მეცაც გეტყვით, აი იგივე ღვინოს თავი გავანებოთ, მაგალითად ხშირად მომყავს ხოლმე ერთი ფრანგის მაგალითი, რომელიც ქართული დოლის პურით აცხობს პურს და ყიდის მერე ერთ პურს ხუთ ლარად, ხო? ამ დროს ჩვენ ხშირად აი რამდენიმე რაიონში, კახეთში მოგესენებათ, რომ მარცვლეული მოყავს ხორბალი, ქერი, შვრია და მერე არის 50 თეთრად გაყიდვის პრობლემა დაუშვათ 1 კილოგრამის. ეს ყველაფერი მოდის ადამიანებიდან. და ეს ის ადამიანია, თამუნა ის ადამიანია, ვისაც გააჩნია ეს ხედვა და მე ვფიქრობ, რომ ის შეიძლება აღმოჩნდეს კონკრეტულ რაიონში, კონკრეტულ მოცემულობაში და ასევე პარლამენტში, როგორც ესეთი ამძრავი ძალა, ნაბოლტი ასე თქვა. კი ბატონო. მოსახლეობის პრობლემების, ანუ თქვა აღმოაჩენს, ხელისუფლება შეიძლება აქვს ბევრი საქმე. კი ბატონო. მისი გამოცდილება, იგივე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელად ყოფნის გამოცდილება, როდესაც ის ადამიანების უფლებების დაცვის საბაროზე იდგა, დღეს ერთად ვიყავით ჩვენ უდაბნოში მოქალაქეებთან შეხვედრაზე, იქვე იმყოფებოდა მესტიის მაჟორი დეპუტატი ვიქტორ ჯაფარიძე და ასევე ჩვენი კოლეგა და მაჟორი დეპუტატი დარეჯან ჩხეტიანი და ვიქტორი იქ მოსახლეობას უყვებოდა იმის თაობაზე, როდესაც მას თვითონ ქონდა სამართლებრივი პრობლემები, თურმე მე არ ვიცოდი თავის დროზე. ამ დროს თამარი იყო ასოციაციის ხელმძღვანელი, იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელი და იცავდა, როგორც მე გავიგე, ვიქტორის ინტერესებს და საკმაოდ წარმართებითაც. ამით მე ის თქმა მინდა, ძველი ხელისუფლების ძალადობრივი, აგრესიული ძალადობისგან იცავდა თამარი და მე ის თქმა მინდა, მისი ცხოვრების გზა აჩვენებს, რომ მას შეუძლია, აქვს უნარი და ასეც უცხოვრია, რომ ემსახუროს ადამიანებს. მე ეს მაძლევს უბრალოდ მაღალ გარანტიას, როდესაც მე მოქალაქეებთან შეხვედრაზე დავდივარ, ვამბობ თამამად, რომ პასუხისგებლობას მე ვიღებ თამართან ერთად.
ერთია როცაც რა თქმა უნდა კოალიცია დააყენებს რა კანდიდატის ამბობს რომ ჩვენ ყველანი ბუნებრივია ჩვენს კანდიდატზე ვეღარ წასულობს მაგრამ რაიონი ჩემია ანუ მე საგარჯოს რაიონში ვარ დაბადებული და შესაბამისად მე ჩემს თანა რაიონელებს ვეუბნები რომ მე თამუნასთან ერთად ვიღებ წასულობას თამარს თამარი არის კარგი იურისტი პირობით მას აქვს საკმაოდ კარგი გამოცდილება ამ მიმართულებით თამარი რომ იყოს ვთქვათ პარტიული სიდგასული რომელსაც არ აქვს მაჟორიტარობის ტვირთი კონკრეტული რაიონის და კონკრეტული ადამიანების ხალხ ადამიანთა ჯგუფის ან რაიონული ინტერესის მიმართ და მას აქვს უბრალოდ საზოგადო ტვირთი როგორც პარლამენტარს ის თავის საქმეს გაართვის კარგად ხომ ის იქნება კარგი კანონშემოქმედებით კარგი კანონშემოქმედებით პროცესში ის იქნება ვთქვათ მიმყურადებელი იმისა რომ ხელისუფლება მიიღოს ადეკვატური კანონები მიიღოს პროგრესული კანონები ხო პირობითად ვთქვათ როდესაც ის იღებს ტვირთს რომ ის იყოს წარმოადგენს ერთ კონკრეტულ არეალს ასე თქვა საგარეჯოს მინისტრთან სადაც ბევრი პრობლემაა ინფრასტრუქტურა ღვინო ადგილობრივი ტურიზმი რამდენად შეზღუდავს თამარის შესაძლებლობებს შეიძლება კითხვა ასე დავსვათ რა თქმა უნდა რომ მაგრამ მოწყვეტავ ძირითად საქმეს თუ რამაც დააკეთეთ ნაკლები პრობლემაა იმაში გურჯანის რაიონში ა ჩემი ცხოვრებისეული ისიდან გამომდინარე განათლებით იურისტი ვარ იურისტებამდე არქიტექტორობა მინდოდა მე ცხოვრებამ პროკურატურაში მომუშავა იუსტიციის სამინისტროში მუშაობდი შემდეგ ოპოზიციაში სოფლის მეურნეობით დაინტერესდი აგრარულ საქმეთა კომიტეტს ხელმძღვანელობდი ახლა გარემოს დაცვა და ბუნებრივი რესურსების მინისტრი ვარ შესაბამისად არეალი მე მგონი არ ზღუდავს ადამიანს პირიქით ახალი არეალი ადამიანებს აძლევს ახალ შესაძლებლობებს და მე ვფიქრობ რომ თამუნასთვის ეს ახალი შესაძლებლობა ეს ახალი გამოწვევა ახალი გამოწვევა რა თქმა უნდა და ახალი პასუხისგებლობაც მაგრამ ის ძირითადი ნიუანსი კითხვის რომელიც თქვენ ბზანეთ მე მგონი ასე უნდა იქნას ამ ნიუანსზე გაცემული პასუხი რომ სისტემას ჩვენ ვცვლით და ვამბობთ რომ პარლამენტარობა უნდა ნიშნავდეს არა იმას რასაც დღეს ჩვენ 25 წელიწადია დაახლოებით განსაკუთრებით მაჟორიტარულ სისტემაში აღვიქვავთ. არა ბატონო. ადგილობრივი თვითმმართველობის როლის გაძლიერება, ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის კონტექსში პრობლემის გადაჭრა არის ზუსტად მიზანი ჩვენი, რომ მოქალაქეები იყვნენ უშუალოდ ჩართული მართვის პროცესში და შესაბამისად მათი არჩევანის ყველაზე დიდი პასუხისგებლობა ადგილობრივი საკითხების გადაწყვეტა. მოდი სამინისტროს დონე. უნდა მოდი სამინისტროს. როგორ? ეხლა უკეთ რა ხდება? ჩვენ ყველაფერი უნდა დავიწყოთ საიდან. ადგილობრივი ხელისუფლება ხშირად უძლურია, კარგი ინიციატივებიც კი განახორციელოს იმის გამო, რომ მას არ გააჩნია შემოსავლები. ხო, რეფორმის ერთი კონტექსტი 2017 წლიდან გულისხმობს იმასაც, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას გაუშვეს მეტი შემოსავლები, გაიყოს დიფერენცირებული მოხდეს. დღეს რა ხდება? ცენტრალური ბიუჯეტიდან მოსატანია რაღაც რესურსები აქ რაღაცების გასაკეთებლად. ეთახო, მიზნები თუ ასფერული. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მაჟორიტარის გავლენა იცით რა არის? თქვენ ბევრ მაჟორიტარს ნახავთ სამინისტროების კარებზე, რომ დადიან და მინისტრებთან მისაღებში. და ზოგი მაჟორიტარს უხდება პირობითად. ზოგიერთი აწუხდება. გეთანხმებით, მაგრამ მე ბევრს ვიცნობ, რომლებიც დადიან, რეკავენ და ცდილობენ ზრუნავენ თავის რაიონზე. ეს თავისი შინაარსის მიხედვით შეიძლება ითქვას, არ არის განსაღი პრაქტიკა. ჯობია, რომ აგერ გქონდეს ფული ბატონო, საკუთარი შემოსავალი კონდეს, საკუთარი შემოსავლების ზრდის შესაძლებლობა კონდეს, რომ ფული ისეთ საქმეში დახარჯოს, რომ მოქალაქესაც მის მოთხოვნებსაც გასცეს პასუხი და იზრუნოს ეკონომიკის გაძლიერებაზე ადგილობრივ დონეზე. ეს ინტერესი ადგილზე უნდა გაჩნდეს. ხოლო დეპუტატმა, პარლამენტის წევრმა, ну, მოგეხსენებათ რომ ჯერჯერობით ერთი პალატა გვაქვს, მაგრამ იდეაში, პერსპექტივაში საქართველოს გამთვლელების კვალობაზე ორი პალატა უნდა ქონდეს. ერთი წარმომადგენლობითი ხასიათის, ну, პირობითად სენატი მაგალითად, რომელიც რეგიონებს წარმოადგენს და მეორე ქვედა დონის პალატა, რომელმაც კანონი პროექტები ზუსტად აი ამ თვალსაზრისით უნდა შეიმუშაოს, რომ ქვეყნის ზოგადი ერთიანი ეკონომიკური და პოლიტიკური საგარეო საშინაო ვექტორები განსაზღვროს. ეს არის ჯანსაღი პროცესი. ამ ჯანსაღ პროცესისგან ჩვენ მივდივართ, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი პროექტის მიხედვით 2020 წლიდან მხოლოდ პროპორციული არჩევნები ჩატარდება და მე მოხსნის ამ ეს მოხსნა. ჩვენ გადაიტანეს მთელ სიმძიმეს ადგილობრივი პრობლემების სიმძიმეს, ადგილობრივი ხელისუფლების. მაინც ვისაუბროთ აი ამ პირველ ნაწილში სარეკლამო ბლოკამდე უშუალოდ რაც თავარი გადაცემის თავარი საკითხი თამარის შეთავაზება ამომჭრო. მეორე საკითხი რაზეც მე რასაც მინდა შეერხო. თქვენ გაქვთ როგორც ასე ვთქვათ
კარგი სასტატო პოზიცია იმიტომ ხართ ხელისუფლებაში გაქვთ პასუხისგებლობა პოლიტიკური აღებული და ადამიანებს შეიძლება იფიქროს რომ აგერ უფრო მეტი შეიძლება გამიკეთდეს ამ გუნდის მხარდაჭერით ასევე გაქვთ ტვირთი უკვე ამ ხელისუფლებაში ყოფნის იმიტომ კარბატონი თინახი და შეიძლება რომელიც იყო მაჟორიტარი დეპუტატი მან გასა კონკრეტული დაპირებები წინასაჭიროთ ეს დაპირებები საჯარო ცნობილია ამ ადამიანებისთვის იგივე დასაქმების თქვა პრობლემის მოგვარება საქართველოს მუნიციპალიტეტში არა ზოგადად კარგი იყო აქ ინფრასტრუქტურული პროექტები, წყალი ყველა სოფელს. დღეს თქვენი პონტები საუბრობენ იმაზე, რომ მაგალითად არის სოფლები, სადაც 1500 ლარია საჭირო წყალი მივიდეს, უბნები ასეთი და ეს წყალი არ მისულა. საბოლოოდ ფული დაიხარჯა და დიდი თანხა საზოგადოებრივი პროექტის მოწყობაზე, პირველი საქმე. ან საუბრობენ იმაზე, მათ შორის, რომ იგი გზების პრობლემა, ინფრასტრუქტურული პრობლემა კვლავ რჩება, რასაც კალბატონი თითაპირდებოდა. საუბრობენ იმაზეც, რომ დასაქმების პრობლემა კვლავ აქტუალურია, კვლავ რასაც პირდებოდა. ანუ იყო დანაპირები და პრობლემა დარჩა. მეორე საუბრობენ ასევე იმაზე, რომ მათ აირჩიეს და მოხდა ასე, რომ ის უფრო მეტად საპასუხისმგებლო პოზიციაზეა კალბატონი თინა ვიდრე თქვა ქვეყნისთვის, და ასე თქვა, მაგრამ ну საგარეჯოს მოსახლეობას ერთი შეხედულებას მეორე არჩევანის გაკეთება. ხო, ამ გადაწყვეტილებების კეთება. ხო, ეგეთ. ხო, აი ამ შემთხვევაში, როდესაც ესეც არის, იყო დანაპირებები და იქ არის გარკვეული ტიპის პრობლემები. ამ შემთხვევაში თქვენ როგორ უყურებთ? ამდენად შეიძლება წამოყვეთ ამ მრჩეველი, თქვა, ახალ დაპირებაზე, ინფრასტრუქტურაზე, ტურიზმის კუთხით, ამ ეკონომიკური განვითარების კუთხით. ამდენად როგორ აფასებთ ამ ვითარებას თქვენ? აი ახლა რაც ვსაუბრობთ. მე ამ აი საგარეჯოს პრიზმაში რომ ვილაპარაკოთ, არა ქვეყნის პრიზმაში. საქართველოს ერთი რომ საგარეჯო ვერ იქნება განყენებული საგარეჯო, საგარეჯო არის ქვეყნის ნაწილი და შესაბამისად ძალიან ბევრ შემთხვევაში გვაქვს ბმა. პარლამენტის დეპუტატს თუ ის რომელიმე საკანონმდებლო ინიციატივას ზრუნავს, ვერ მიიღებს გამოკვეთილად საგარეჯოსათვის, ამა თუ იმას. შეიძლება საგარეჯოს რომელიმე კონკრეტული დასახლებული პუნქტი, მაგალითად აი გომბორის, კოჭბანის, ვერონას, სასადილოს აი მხარე, რომელიც მიაკუთვნე კანოს მაგალითი ამბობთ, ხო, აი შეიძლება იშრომო, იღვაწორო, დაუშვათ რაღაც შეღავათები გავცელდეს საჩვენებს გომბორის. ხალხი კანონს ვერ მიიღებს, მხოლოდ საგარეჯოს აიოცებს, ისევე როგორც რომელიმე იურიდიული ან ფიზიკური პირისათვის ეს აკრძალული. რას ნიშნავს მაშინ საპარლამენტო საქმიანობა? მაგალითად, თინას მიერ ინიცირებული და პარლამენტის მიერ მიღებული კანონი საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით, რის შემდეგაც საბავშვო ბაღებში, ანუ მშობლები არიხდიან გადასახადს, ანუ უფასო კი არ არის, ასე ეძახით უფასო, მაგრამ ანუ ბიუჯეტი იხდის. ეს არის ერთი ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტის, აი ამ მოწვევის პარლამენტის მიერ და რატომ არა მხოლოდ ის რომ ფინანსური შეღავათი მიიღო რომელიმე ოჯახმა, ანუ ვისაც შვილი ბაღში მიყავს, არამედ იმიტომაც რომ მშობელი გათავისუფლდა მოვლის გარკვეული, ანუ მას მიეცა შესაძლებლობა დაუშვათ ეძებოს დასაქმების, საოჯახო თუ სხვა საქმის კეთების შესაძლებლობა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომაც კეთება საბავშვო ბაღები, რა თქმა უნდა, აქ მას აქვს აღზრდობითი ფუნქციაც ბუნებრივია და ამავე დროს ფუნქცია და შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენ უფროსებს, მშობლებს მოგცეს მეტი თავისუფლება დაუშვათ ამა თუ იმ საქმის განხორციელების პროცესში. თინა რომ წავიდა, კარგია ეს თუ წუდი? ანუ წავიდა სხვა სამსახურში გადავიდა, ვინ გადაწყვეტა? თინამ გადაწყვეტა ეს თვითონ? მოდი აბა დავსვათ, ანუ ეს არის, ხო, ეს არის თინას პასუხისგებლობა, მხოლოდ დავუშვათ არა, ეს გადაწყვეტა პარლამენტმაც, იმიტომ რომ სამთავრობო გუნდს ხარი დაუჭირა, ეს გადაწყვეტა პოლიტიკურმა გუნდმა და ეს გადაწყვეტა კოალიცია. კოალიციამ თქვა ერთი რამე, რომ კონკრეტული ადამიანის კონკრეტულ ადგილზე ყოფნა გაცილებით უფრო მეტად მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის და ეს გადაწყვეტილება გაიზიარა ყველა. ეხლა მოდი შევხედოთ რას. საგარეჯოელებს, გურჯაანელებს, მთელ საქართველოს, მთელ კახეთს სჭირდება თუ არა მშვიდობა? სჭირდება. თუ სჭირდება, საჭირო იყო თუ არა, გასულ თქვენ წინა თავდაცვის მინისტრი მანამდე ვინც იყო, ერთ-ერთი, როდესაც მან დატოვა კოალიცია, გააკეთებული იქნა განცხადება, რომ საქართველომ გადაუხვია ვექტორს, რომ რაღაც იყო ასეთი შემთხვევა, ხო? და გაჩნდა გარკვეული შიშები საფრთხეები თითქოს და რაღაცას და რაღაცას და რაღაცაზე. მე მგონი მას იყო პასუხი, ერთ-ერთი მთავარი ძლიერი პასუხი და ბოლო პერიოდში ახლა როცა ჩამოვიდოდი დაუშვათ, მე თვითონ გაოცებული ვიყავი, როცა ვთხოვე თავდაცვის სამინისტროში მოეწოდებინათ ინფორმაცია თუ რა გააკეთა მინისტრმა ამ ხუთი თუ არასრული ექვსთვის განმავლობაში
ჩვენ რაღაც მაისის დასაწყისში ყავით წარდგენილები და ცოტა მოგვიანებით მე პარლამენტთან დება გამოუცხადა მთავრობას ამ შემადგენლობით მთავრობას. აღმოჩნდა რომ სადღაც მინიმუმ 50 მაღალი დონის ვიზიტი და თან ძალიან მაღალი დონის ანუ თავისივე კოლეგებთან ნატოს და ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან მნიშვნელოვანი კონკრეტული პასუხები იქნა გაცემული ქვეყნის თავდაცვიერების ამაღლების კონტექსტში. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში სწორი გადაწყვეტილებები უნდა იქნას მიღებული, ისევე როგორც ოჯახში მაგალითად შეიძლება ვთქვათ, რომ ვიღაც უნდა წავიდეს და ის დავაგზავნოთ სასწრაფოდ, ვიღაც შეიძლება წავიდეს და ვენახსოვლიდეს. ასე იგი, ოჯახმა, ქვეყანამ, გადაწყვიტა ავრობამ, კოალიციამ ეს გადაწყვეტილება მიიღო და მე მგონი ამით საგარეჯოს არ წავიდეს. ასე იგი, მაგრამ გიგა, ჩვენ ახლა სულ მალე გვექნება სარეკლამო ბლოკი და მე მინდა დავყო ჩვენი საუბარი ორ ნაწილად. აი ამ პირველ ბლოკში ჩვენ საუბრობთ უშუალოდ თამასატომ უნდა მისცეს ხმა, რატომ უნდა იყოს ის გარეჯოს ხმა საქართველოს პარლამენტში, ასე ვთქვათ, და მეორე ჩვენ ერთია რომ შეიძლება მიგზავნდეთ კონკრეტულ დაპირებებს, რაღაც კონკრეტულ რაღაც ამ ქუჩაში, ამ წყალს, ამ კანონს მივიღებთ ის შესახებ და ასე. რაზეც ახლა ვსაუბრობთ, მეორე პოლიტიკური გემოვნების საკითხი, ხო? მეორე საქართველოს პარლამენტი მაღალი რანგის პოლიტიკური ორგანო, პირველი პოლიტიკური ორგანო, ასე ვთქვათ, სინაკლანზე და მე იქ უნდა ავიჩიო პოლიტიკოსი, რომელიც გაატარებს იმ კურსს, რაც ჩვენთვის როგორც მოქალაქისთვის არის მისაღები, ხო? მეორე ნაწილში ვიჩვენებთ ზუსტად პოლიტიკურ გემოვნებაზე. აქ მინდა ვიდეო რეკლამა იქნება ამ ნაწილში დავსვა ის კითხვა. ქრეის ოპონენტებს ასევე ჰქონდათ ასეთი შეხედულება, მოდი თქვა. თქვენ გამოიჩენთ პროდასალური მყარად პროდასალური არჩევით. ქრეის ოპონენტები საუბრობენ, რომ ჩვენ უნდა დავაბალანსოთ საქართველოს და რუსეთის ინტერესები, დასავლეთის და რუსეთის ინტერესები საქართველოში და ჩვენ უნდა შევქმნათ პროქართული ასე თქვა ეკონომიკა. ვიცით რა არის თქვენი პასუხი პროქართულ პოლიტიკაზე? უზოგადად რესპუბლიკური პარტიის პასუხი და ეს ნაწილი მე ზუსტად ამათ ეს დისკუსია მქონდა მათთან რომ რა იყო ეს საკეთება ის კაუც. ახლა საუბარია იმაზე რომ ქვემო კომიტეტი საუბრობენ დიახ ქართული ოცნების პოლიტიკურ ხედვას როგორც კოალიციის ემთხვევა ჩვენი ხედვა. ჩვენ ერთი და იგივე ხედვები გვაქვს როგორც პატრიოტ ალიანსი ამას ამბობს, ვიდრე როგორც ქართული ოცნებას და ეს ამეთერში მათ ღიად თქოს, უბრალოდ ისინი ვერ ასრულებენ, მათ არ აქვთ უნარი კვალიფიკაცია და რაღაცო ეს კარგად შეასრულო, ჩვენ გვაქვს მეტი კვალიფიკაცია. ჩვენ მეტად მოტივირებულია და ჩვენ უკეთესად შევასრულებთ. ოღონდ ისინი უშუალოდ გამონაკლისო. ჩვენი მოწინააღმდეგე საგარეჯოში კი არ არის ქართული ოცნება, არამედ არის რესპუბლიკური პარტია. რესპუბლიკური პარტია აშანტაჟებს ქართულ ოცნებას, ლაღობს იყო ასეთი მოსაზრება, მათ შედარებით აქვთ დაბალი რეიტინგი და ყავთ ისინი აკონტროლებენ პოლიტიკურ პროცესს, ყავთ მაღალი თანამდებობის პირები მათ შორის თქვენ, კალბატონი, თინა და ასე შემდეგ და რესპუბლიკური პარტია ჩვენი მოწინააღმდეგე თორე ჩვენ ქართულ ოცნებას და პოლიტიკური იდეოლოგიის დონეზე მის ძირითად პარტიებთან თანხვედრაში ვარ. აი ეს პროცესი ცოტა მოსახლეობაში იწვევს გაუგებრობას, ხო? როგორ ხდება? აბსოლუტურად ნათელ პასუხს გავცემ. ხო, აი როგორი თქვენი მოსაზრება? ერთგვარ თითქოს ფორას მაძლევთ, რომ რეკლამის მერე ვისაუბროთ, ასე ბძანეთ, ხო? თუ გავიწყოთ ახლა. აა თქვენ შეგვიძლია მოკლედ თქვა ამ კონტექსტში უშუალოდ ამ საგარეჯო საქმეებზე იყო დასული ეს კითხვა და შემდეგ ჩვენ ვისაუბროთ პოლიტიკური გენომების საკითხზე. ეს კითხვა ასე მოკლედ პასუხგაცებული ვერ იქნება, ამიტომ მოკლედ ვისაუბროთ და შემდეგ ჩავწერთ. კი, რა თქმა უნდა, 5 წუთი ჩვენ გვაქვს მაგის. აა, სამსერი საკმარისია, 5 წუთი სათქველი თუ 5 წუთში ვერ ხვი, მაშინ ესე იგი სათქველი არ ქონდა. აა, დავიწყოთ იმით, რომ ამ მოსაზრებაში, ანუ ის თქვენ არ გეკუთვნით, რა თქმა უნდა, მე როგორც ხედავ და თქვენ ეს იყო ანტერში. გამომეცით, იბატონო, არის ერთგვარი ალოგიზმი ამ ნაზრევში, რომ ერთი თუ ჩვენ ასეთი სუსტი რეიტინგო და ასეთები და ისეთები ვართ, მაშინ როგორ გავაშანტაჟებთ კაცო აფხელა კოალიციას, ხო? პოლიტიკის მწოდნეები ხართ, თქვა საზოგადოება. ვიგე, ხო, ანუ გადავწყვეტოთ რა, ან ასეთები ვართ, ან ისეთები ვართ, ან სუსტები ვართ, ან ძლიერები ვართ. ან ძლიერები ვართ და გვაქვს გავლენები და გავლენას ვახდენთ, კი არ ვაშანტაჟებთ, მაგრამ დამანახეთ ერთი დაშანტაჟების, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კოალიციას 3 წლის 2011 წლიდან მოყოლებული და 2012 წლიდან უკვე ოფიციალურად მას შემდეგ რაც ხელისუფლებაში ვარ, ჩამოუყალიბდა კომუნიკაციის საკმაოდ ჯანსაღი ურთიერთობების ფორმები, შიდა დიალოგის, შიდა დისკუსიების და გადაწყვეტილების მიღების და არავინ იქ არავის ხელს არ უგრეხს, ამიტომ მურავი მიიჩნევს და ძალიან ცდება, რომ დაუშვათ ამ ვექტორის გატარებით მიიმხრობს ადამიანებს. აქ არის მცდელობა რომ დაუშვათ გამოსულ კანდიდატი კი არა, ხო, კი არა ის ახლოს.
არ ვიცი, ეხლა გუშინ მაგალითად, ჩვენ გუშინ, ხო, მე მგონი გუშინ იყო. ძალიან ღიზიანდებოდა ჩვენი ოპონენტი, თუმცა ჩვენ სხვა ოპონენტებიც ყავს, საერთაშორის ასე მინდა თქვა, კიდე ორი კანდიდატია და მინდა პატი დაუდო ამას. თუმცა მათი ისა აქვს, რა ქვია, აბსოლუტურად ჯანსაღი პოზიციები, თავისას კი ამობენ, მაგრამ არაშავი პიარის გზით. საქმე რაშია, გამოკვეთილი პროდასალური ორიენტირი. რამდენჯერმე საქართველოს პარლამენტმა და არა რესპუბლიკურმა პარტიამ, ამ ფრაქცია, რესპუბლიკელების ფრაქციამ, ქართული ოცნება რესპუბლიკელებმა, რომელშიც 9 წევრი ვიყავით ჩვენ, ეხლაც დაახლოებით 100-ია, თამუნა თუ დაბრუნდება შევა პარლამენტში და აუშვათ ეხლა, მაშინ უკვე 10 იქნებიან, მაგრამ 150 10-ზე თანათავდობაშიც კი წარმოგიდგენთ 10-ის როლი რა შეიძლება იყოს და რამდენჯერმე პარლამენტმა მიიღო ისეთი საკვანძო გადაწყვეტილებები, საგარეო ვექტორის განსაზღვრული გადაწყვეტილებები, სადაც ცალსახად ერთნიშნულოვნად იყო გამოხატული კოალიცია ქართული ოცნების პოზიციები, ხო? ესე იგი რა, ჩვენ დავაშანტაჟებთ და ხელი ავაწევინეთ? შესაბამისად, ჩვენ ვართ იმ გუნდის ნაწილი, უბრალოდ უფრო მყარად ჩამოყალიბებული დიდი ხანია ამ ვექტორზე დგავართ, რომელიც ფიქრობს, რომ ქვეყნის ჯანსაღი, განვითარების მომავალი, ეკონომიკის განვითარება, პროგრესი, რამისთვის უამრავი მაგალითი მოყავს უკვე არსებული პრაქტიკიდან, მაგალითად, ერთის მხრივ პოლონეთის მაგალითი, მეორე მხრივ უკრაინის მაგალითი. პოლონეთსა და უკრაინის ეკონომიკა იყო თანაბარ დონეზე საბჭოთა კავშირის დაიშალა იმ პერიოდისათვის. აღმოსავლეთ ევროპის ბანაკის ქვეყანა პოლონეთი, უკრაინა საბჭოთა კავშირის შემადგენელი. შემდეგ, მას შემდეგ რა, ასოცირების ხელშეკრულები და შემდეგ ევროკავშირის წევრობით, ნახეთ რამდენი ერთულ ომამდე ვამბობ, უკრაინა-რუსეთის ომამდე ვამბობ პერიოდს. ხო, და მითუმეტეს რომ უკრაინას გაცილებით მეტი ის აქვს სიმდიდრე წიაღისეულიც, ადამიანური რესურსიც ქონდა და ასეთ შემთხვევაში თან ატომური ქვეყანა იყო უკრაინა, არ დაგავიწყდეთ თქვენ. ასეთ შემთხვევაში უკრაინაში თლიანი შიდა პროდუქტი და ასევე ერთულ მოსახლეზე შემოსავლა კეთილდღეობის დონე გაცილებით რამდენჯერმე გაიზარდა ვიდრე უკრაინაში. ჩვენ ამ მაგალითებზე ვაპირებთ, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენი გზა არის ის გზა, რომელზეც სამწუხაროდ თავის დროზე სულხან-საბას უარი უთხრეს და არა მარტო მას. ჩვენ ვამბობთ, რომ იქ უნდა დაუბრუნდეთ რომელიც გვეკუთვნის ჩვენ და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი ოპონენტების ნათქვამი ფარისევლობა, თითქოს და მათ პროდასალურობაზე ასევე, თითქოს და იმასთან დაკავშირებით ხაზგასმა, რომ ისინიც არიან ამავე ვექტორის მომხრეები და რომლებიც ამბობენ, რომ მათ უნდა დააბალანსონ. მოდი ასეთ რამეს გეტყვით, გარშემო მყოფ ქვეყნებთან ურთიერთობა. სწორედ ჩვენი ხელისუფლება აბალანსებს ურთიერთობას იმ ყიფე პოლიტიკურ ვითარებაში, რომელიც არსებობს ჩვენს რეგიონში. ჩვენ 4 მეზობელი ყავს, სომხეთი, რომელსაც ჰაერივით ჭირდება საქართველო და მისი სატრანსპორტო კორიდორები, აზერბაიჯანი, განვითარებადი ძლიერი ეკონომიკურად საკმაოდ გაძლიერებული ქვეყანა, რომელიც რომ არა საქართველო, ასევე ანკლავში აღმოჩნდება დაუშვათ, და თურქეთი, ძლიერი ეკონომიკურად და პოლიტიკურად ჩამოყალიბებული ქვეყანა, რომ და ჩვენ ორი ქვეყანა აღიარებული ყავს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებად, ამ შემთხვევაში თურქეთი და აზერბაიჯანი. ჩვენს ერთ მეზობელთან მოგეხსენებათ საკმაოდ ცუდი, შეიძლება ითქვას კატეგორიულად და რადიკალურად ცუდი ურთიერთობები გვაქვს, იმიტომ რომ ის ქვეყანა არის ოკუპანტი ქვეყანა, რომელსაც ქვეყნის ტერიტორიის 20% მიითვისა და ვისაც სურვილი აქვს გულში ფარულად, ღიად, გამოთქვას, არ გამოთქვას, შენიღბულად, ხო, შევახსენებდი რომ მას შემდეგ რაც ორი თვითაღიარებული რესპუბლიკა აღიარა რუსეთმა და ცნო სახელმწიფოებად, მოგესენებათ ჩვენ ტერიტორიაზე აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის სახით, მე ვერ დავინახე იქ ვერც ეკონომიკური აყვავება, პირიქით აფხაზეთიდან გადმოდიან საქართველოში ადამიანები, იღებენ აქ გარკვეულ სერვისებს და ჩვენ არ ვაფიშირებთ ხოლმე ხშირად იმ თემებზე, რომელ თემებთან დაკავშირებით გვაქვს კიდევ ურთიერთობები ქვეყნებთან, მაგრამ დრო აღარ მაქვს. იმ მომ გავაგზავნოთ ახალი ჩვენ საუბარი სარეკლამო ბლოკის დროა და მცირე რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. საუბრობთ საგარეჯოს მუნიციპალიტეტში გასამართ არჩევნებთან დაკავშირებით. ჩვენ სტუმარია ბატონი გიგლა არულაშვილი, გარემოს დაცვის მინისტრი და ქალბატონი თამარ ხიდაშელის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი. ასე რომ არ გადართოთ ეთერში ხარ ვიქნებით სულ მალე და თქვენ შეგეძლებათ უკვე დაგვირეკოთ პირდაპირ ჩართვის საშუალებით. ყველეთში ვართ და შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარია ბატონი გიგლა არულაშვილი, გარემოს დაცვის მინისტრი და თამარ ხიდაშელის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი საქარეჯოს მუნიციპალიტეტში. ჩვენ ვისაუბრეთ თუ უშუალოდ რას თავაზობს თამარ ხიდაშელი და რატომ უნდა აირჩიოს მოქალაქეებმა თამარ ხიდაშელი მის საარჩევნო პროგრამაზე, თუმცა ამ პროგრამას აქვს მეორე კომპონენტი, ის არის სახელისუფლებო პოლიტიკური
კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი. მას, როდესაც ელაპარაკება ის მოსახლეობას, ის ელაპარაკება იმ წარმატებით, თქვათ, რაც მიიღო ქართულმა ოცნებამ ამ პერიოდში, ან იმ გაკეთებული საქმით, ან იმ გაუკეთებელით, და ეს არის ის გაუკეთებელი მისი პასუხისგებლობაც, რაც ვერ შეასრულა ქართულმა ოცნებამ. მოდით დავიწყოთ ამ ვერ შეასრულათ ტვირთით, თამარის ტვირთით ამარჩევნებში, იმიტომ ის წარმოადგენს კოალიციას. თამარის არჩევით მოქალაქეები აძლიერებენ კოალიცია ქართულ ოცნებას. მოდით ასე ვთქვათ, ხო? საგარეჯოში თამარ ხიდაშელისთვის ხმის მიცემა ის ნიშნავს ერთი მეტი დეპუტატი პარლამენტში ქართული ოცნების. რატომ უნდა დაუჭირონ ახლა მხარი, ხო? კოალიცია ქართულ ოცნებას. ჩვენ ვიცით, მოდით გავაკეთოთ. თქვენ თქვით და მე ვისაუბროთ, აი რატომ, რა გაქვთ ძირითადი სათქმელი ამ ადამიანებთან, რომ აი ამ კოალიციას კვლავ დაუჭირონ, მის კანდიდატს კვლავ დაუჭირონ მხარი. თუ შევხედავთ განაპირების შესრულებას როგორც პროცესს, ასეთ შემთხვევაში სავსებით ლოგიკურია, რომ ადამიანებმა დაინახონ ამ პროცესის გაგრძელება და ლოგიკა ზუსტად რომ იმ გუნდის პოლიტიკური გუნდის კანდიდატს დაუჭირონ მხარი და არა რომელიმე სხვა ადამიანს, რადგან სხვა ადამიანის შესაძლებლობით თუნდაც დაუშვათ პოლიტიკური შეხედულებები არ ეწეოდეს კრიტიკას, რაც ამ შემთხვევაში ასე არ არის აშკარად. მისი შესაძლებლობები, რა თქმა უნდა, არის პრაქტიკულად ძალიან მწირი. მხოლოდ და მხოლოდ საპარლამენტო ტრიბუნა და მიკროფონი შეიძლება იქნას გამოყენებული ხმამაღალი განცხადებების გასაკეთებლად და არა პრაქტიკული რეალური საქმეების ხორცშესასმელად, რადგან ამოცანები, რომელიც ამ ხელისუფლებამ დაისახა, რომელსაც ჰქვია ძლიერი დემოკრატიული საქართველოს და რომელსაც აქვს პროგრამა გაკეთებული მაგალითად 2015-2020 წლებისათვის, ამ ამოცანების თანამდებრული განხორციელება გულისხმობს ზუსტად აი ამ გუნდურობის შენარჩუნებას. იმ უმრავლესობას ლეგიტიმაციის იმ ხარის, რომელიც პარლამენტში შეიძლება მას ქონდეს. როგორ მოგიხდით, ბატონო გიგლა, რეჟისორს თხოვრო ტიტრებში მიუთითოს ნომრები, უკვე ჩვენ მოქალაქეებში ვახსენებთ, თქვენ შეგიძლიათ დაარეკოთ გადაცემაში უკვე პირდაპირ სატელეფონო ჩართვის საშუალებით, ნომრები ახლა ტიტრებში იქნება მითითებული, თხოვ რეჟისორს რომ მიუთითოს ნომრები და უკვე ჩართოს სატელეფონო ხაზი, რათა მიიღოთ. ხებაში თუ შეგაწყობთ. არა, პრობლემა არა. ანუ მე მისკვამდა რომ თამარი აგრძელებს გზას. თამარი აგრძელებს იმ ლოგიკას, რა ლოგიკითაც ამ ხელისუფლებამ დაიწყო ცალკეული ამოცანების გადაჭრა. მოდი ვთქვათ ასე, როდესაც ჩვენ რაიმე გადაწყვეტილებას ვიღებთ სიტყვაზე ოჯახში. აი მაგალითად, ფიქრობთ იმაზე, რომ ზაფხულში წავიდეთ თუ არა დასასვენებლად და თუ გადაწყვეტეთ რომ უნდა წავიყვანოთ ბავშვები დასასვენებლად, ფიქრობთ სად უნდა წავიდეთ, ხო? და მე უკვე ჩვენი ტვინი აზროვნებს რომ რა გვაქვს შემოსავლები, დანაზოგები, რესურსები, სამომავლო საქმე, ანუ ბევრი კომპონენტის გათვალისწინებთ, რაღაც ლოგიკურ დასკვნას დასკვნამდე მივდივართ და მე ვახორციელებთ, ამას ქვია მოკლედ ვთქვათ რაღაც სტრატეგიული დაგეგმვა. ეხლა ჩვენ როგორი ამოცანის წინაშე დავდგით 2012 წლის ბევრი პრობლემა, ამ ბევრი პრობლემის გადაჭრაში ჩვენ უნდა გამოგვერჩია რაღაც პრიორიტეტები. ბევრ პრიორიტეტში შეუძლებელია ერთდროულად ყველა ამოცანას გაართვა თავი, ხო? მაგალითად, დასვენებას გინდა, ბავშვებს გინდა წავიყვანო, კარგად ასწავლო, კარგად ჩაასვა, წიგნებიც უყიდო, მანქანაც შეიძინო, კარგი სახლიც ჰქონდეს, რაღაცა ბიზნესიც ააწყო და ამ დროს ფინანსური რესურსი ყოფნის ერთი ან ორი ამოცანისათვის. აი ჩვენს დაახლოებით ასე ვიყავით, რომ ჩვენი ჩვენს ხელს არსებული რესურსები გადავარაცხდეთ გარკვეული პრიორიტეტებით მიხედვით და ვთქვით, რომ ერთი უმთავრესი ძირითადი გამოკვეთილი პრიორიტეტი არის ადამიანი, რომ ადამიანს აღარ ეშინოდეს სიკვდილის უწამლობით, დაუხმარებლობით, დაუშვათ საავტომობილო შემოწმება ადამიანი დაუშვათ, მას არ უთავ რომ მანამ ფულს არ გადაიხდის, მანამდე დახმარებას არ აღმოუჩენენ და ეს პროცესი წავიდა ჩემი აზრით, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ბიუჯეტისათვის საკმაოდ მძიმე ტვირთია, მაგრამ ეს სოციალური ვალდებულება აიღო რა ბიუჯეტმა, მესამედი, აი ახლა 3 მილიარდზე მეტი თანხა არის პენსიები და ეს არის ის საყოველთაო დაზღვევები და ამავე დროს რამდენიმე ისეთი ტიპის პროექტი, მაგალითად C ჰეპატიტის ელიმინაციის პროექტი, პირველი წარმატებული თვეების შემდეგ, მოიხსენიათ 5000 ადამიანი ჩაერთო დასაწყისში ამ პროცესში და შემიძლია გითხრათ მონაცემები, რომ ძალიან მაღალი შედეგი აქვს ამას და შეიძლება ითქვას, რომ 5000 ადამიანი პრაქტიკული განკურნებით დამთავრდა ძალიან ბევრი შემთხვევა და ძალიან დიდი პროგრესი ძალიან ბევრი შემთხვევა და შემიძლია ვთქვა, რომ 5000 ადამიანის სიცოცხლე ამ პროგრამამ გადაწყვეტა. ჯანდაცვის რეფორმა, ესე იგი. ანუ მე ის თქვა მინდა, რომ
ჩვენ თქვით რომ პირველი არის ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა და დაიწყოთ ამის განხორციელება. როდესაც ეს ამოცანა იარ განხორციელდა, ხორციელდება ჯერ ესე პროცესია, ხო? ბუნებრივია, ჩვენი რესურსის რაღაც ნაწილი რა გადაიდო, სხვა რესურსი შეგიმცირდა, შეგიმცირდა სხვა ასევე კარგი საქმეების აკეთება. მეორე ნაწილი, სოფლის მეურნეობის პროექტები და პროდუქტები, მე ვიცი რომ ჩვენ ჩემი კახელები არასდროს უმადურებია ყოფილა და მინდა ამ შემთხვევაში ასე იყოს ყველაზე მეტი ფინანსური რესურსი სხვადასხვაშორის კახეთისკენ წამოვიდა. იმიტომ რომ კახეთში სოფლის მეურნეობის განვითარების ძალიან მაღალი პოტენციალი არსებობს, მაგრამ მე ვფიქრობ ჩემი პირადი აზრია, ამას ადრესს ვამბობდი და ახლაც ვამბობ, რომ შეიძლებოდა ამ ფინანსური რესურსების და ნაკადების სხვადასხვა მიმართულებით მიმართვა ან გარკვეული პირობებით მიმართვა. უკეთესად გამოყენება. კი ბატონო. უკვე, ანუ უფრო რაციონალური გამოყენება. მაგალითად, მას შემდეგ რაც კახეთში მიყენებული ზარალის ანაზღაურება გახსოვთ, ხო, საკმაოდ დიდი ფული დაიხარჯა, რა მოხდა მერე? ადამიანებმა ზარალის ანაზღაურებას კი სახელმწიფოებს მოახმარეს, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, იმ შემთხვევაში შესაძლებელია უკეთესი იყო, რომ დახმარებული გაცემულიყო პირობით, რომ თუ კი ეს რესურსი მოხმარდება ამას და არა დაუშვათ იმას, რომ ვინმე კაზინოში წავიდა ან დასასვენებლად წავიდა. მიზანმიმართული უნდა ყოფილიყო. ანალოგიურად, მაგალითად, ჩვენი პროექტი, მე ვფიქრობ, რომ უნდა შევცვალოთ ასევე უკეთესი დიზაინი შევთავაზოთ მოსახლეობას, რომლის მიხედვითაც ვეხმარებით ყველა სოფლის მეურნეობაში. არსად ასეთ ქვეყანაში ეს არ ხდება. დახმარება არის როგორც წესი ძალიან ბევრგან, უმეტეს ევროპულ ქვეყანაში სოფლის მეურნეობა სახელმწიფო ეხმარება, მაგრამ ეხმარება გარკვეული პირობებით. და მე ვუბნებ, რომ მე განხმარები თუ და ამ თულს შემდეგ არის მთელი პირობები დაუშვათ. თუ შე ბატონურ განხოცი და აი რა პასუხისმგებლობა. გეტყვი ახლა რა? კეთო ეხლავე. მოდი ვთქვა რეალურად რომ 2012 წლის მოლოდინები მოსახლეობის მხრიდან იყო უზარმაზარი მოლოდინები. ერთი მხრივ ეს იყო დაკავშირებული ძველი ხელისუფლების 9 წლიან ძალიან მძიმე მართლობის პერიოდთან. დავუშვათ, შეიძლება ითქვას ყველაზე რბილად თვითნებურ მართლობასთან, როდესაც ადამიანი საერთოდ იგნორირებული იყო და ეს ამოცანა შესრულდა. მიუხედავად იმისა, რომ ახლა ვიღაცები ჩვენ ბრალს გვდებენ კოაბიტაციაში. კოაბიტაცია არ არის ვინმეს ნება. კოაბიტაცია იყო ნაბიჯი, რომელიც ამ პოლიტიკურ ვითარებაში იყო. პრეზიდენტი არის წინა ხელისუფლების, პარლამენტი არის ახალი ხელისუფლების, მთავრობა არის ახალი ხელისუფლების. კოაბიტაციის გარეშე ეს ტანდემი არ არსებობს, მაშინ პრეზიდენტი უნდა გააგდო. პრეზიდენტი უნდა მოიშორო და უშოთ სხვადასხვა კანონიერი თუ უკანონო მეთოდები. ჩვენ როგორ ანგლიაზე წავედით, მაგრამ ხოდი გავაგზავნოთ აზრი იმასთან დაკავშირებით თქვენის ნებართვით, რომ სხვადასხვა ჩვენი ოპონენტები, აი ამ არჩევნებში ჩვენი ოპონენტები, თქვენ როგორც წევა ნახსენეთ, ყველაზე მთავარი ოპონენტი ჩვენ ბრალს ვდებს მაგალითად კოაბიტაციაში, ხო? და ახლა იმუქრება ნაციონალებთან ანგარიშის წორები და შემდეგ ეს თვითონ უნდა რომ ეს აგრესიული რესურსი ამ ორჩეველში დარჩენილი აგრესიული რესურსი სათავესოდ მიიმხროს. პირველი კოაბიტაციური ნაბიჯი ქუთაისში სხვადასხვა ქუთაისის საკრებულოში ფრაქციის შექმნის სახით ზუსტად ეს იყო პატრიოტთა ალიანსსა და ნაციონალური მოძრაობიდან პორტირებული ძალიან მძიმე ბიოგრაფიის მქონე ნაციონალების, მძიმე ნაციონალების პორტირების მაგალითი ქუთაისში კოალიციის ფრაქციის შექმნა და მათი ერთ-ერთი იქ 11 კაცი იყო ერთი გარდაიცვალა და ეხლაც ისინი არიან ამ პოლიტიკური რესურსის წარმომადგენლები და ერთ-ერთი ადამიანი არის საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირი პარტიაში. ასე რომ, სანამ ვინმე ჩვენ სწალში დაინახავს ბევრს, საკუთარ თვალში დირევნა დაინახავს, მაგრამ ამას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ სხვას ვედრები, სხვისი ინტერესებიდან, მე ჩემთვის ეს მეორე ხარისხოვანია. ვისთანაც უნდათ, როგორც უნდათ მათთან იყვნენ კოაბიტაციაში, ეს არ იყო ერთჯერადი შემთხვევა, მე იყო ფოთში კიდე სხვაგანაც. ჩემთვის გამჩნდა ახლა დისკუსიაში. ხო. ამ საკითხზე უბრალოდ არის ერთი თავათება, თქვენ ახსენეთ, ჩანდაცვის რეფორმა, ახსენეთ მიზეზებიც, ხომ? ბატონო გადავიდეთ, ხო, ჩვენ გამჩნდა ყველა თემა, უბრალოდ ჩვენ მოკლედ გავნათ, ხო? მოდით ის რაც ამ პერიოდის შემდეგ რაც ქართული ოცნება უკვე მართლობაში ხომ ის რაც დაგროვდა ჩვენ შეიძლება ამაზე გამათო ხმოსაზრება კონდეს მაგრამ ადამიანები საუბრობენ ერთ კონკრეტულ რამაზე პირველი თვითმართლობის რეფორმა გასაგებია რომ არჩევითი მერე განგებლები არის მაგრამ თვისობრივად ამ ეტაპისთვის არ არის შეცვლილი რაც იყო თვისობრივად თითქმის იგივე რჩება თქვენ ახსენეთ გადასახადებით ბიუჯეტით ასე შემდეგ ასე შემდეგ ადამიანებს შეიძლება განცდა რომ ხელისუფლება წინა ხელისუფლება რატომ არ უშვებს თვითმართლობებს იმიტომ რომ ეკონტროლებინა პოლიტიკური პროცესი ადამიანებს ეს განცდა კვლავ რჩება, რომ ამ ხელისუფლება, ეს ხელისუფლება ძველია, მას უნდა რომ აკონტროლოს ამ პოლიტიკური პროცესი. ეს ერთი საკითხი.
მე აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, რომ არჩევნები მიუხედავად იმისა, რომ უკეთესი საკანონმდებლო ბაზა შევქმნით, რომ გაცილებით უკეთესი, მათ შორის 50%-იანი ბარიერი და მათ შორის არა ის, რომ ვინც 30%-ს მოაგროვებს, მერე მთელ მანდატებს აიღებს და ასე შემდეგ და ასე. მიუხედავად ამისა, აღმოჩნდა, რომ საკანონმდებლო ბაზამ მხოლოდ ვერ უზრუნველყო ისეთი სისტემის შექმნა, რომელიც მეტნდობას გამოიწვევდა მოქალაქეებში, ანუ მოქალაქეების როგორც საარჩევნო პოტენციალი ვერ იქნა გამოყენებული სრულად და რაღაც პროცესები წარიმართა, ისეთი პროცესები, შეიძლება ფარული პროცესები, რომელიც დაკავშირებული იყო კანდიდატურების შერჩევასთან. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი არის ამ პროცესში კანონის იმ სულისკვეთების გაზიარება, რომ მთავარი ამომრჩეველი, მთავარი ფიგურა არის უშუალოდ აქ მცხოვრები კონკრეტული ადამიანი და მან უნდა მიიღოს პასუხისგებლიანი გადაწყვეტება და ხშირად მე ამას ვამბობ მოქალაქეებს მინდა ვთქვა, რომ როცა რაიმე გადაწყვეტილება ან რაღაც საქმე კარგად არ გამოდის, აქ სასწორის პინაზე ორივენი ვართ, მეც ხელისუფლებაც, მეც ვერ გავაკეთე და შენც მოქალაქეც, იმიტომ რომ ჩვენ ვერ გავაკეთეთ, შენ ვერ გააკეთე მაგალითად იცი რატო, რომ არ მოხვედი საარჩევნო ყუთთან. თავის დროზე დაუშვა და გულგრილი იყავი და თქვი რომ ნუ კაი მე არ მივარ მაინც ხო ვიღაცას აირჩევენ. ეს შენი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ შენ როცა არ მოხვდი და შენ არ იყავი მოქალაქე, შენ იყავი უპასუხისგებლო ადამიანი, შენ მიეცი ჩემნაირ ხელისუფლებას, რომ თვითნებურად მოქცეულიყო. არ უნდა მომცია გათამამების საშუალება და ყოველთვის უნდა მაკონტროლო, ხო? ამიტომ სამოქალაქო კონტროლი დაუშვა მედიის საშუალებით. ახლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ეს ერთგვარი ანგარიშია, დაუშვა მოქალაქეებს ველაპარაკებით, რა გაგვიკეთებია, რა არ გაგვიკეთებია. შესაბამისად მე იმის თქვა მინდა, რომ ეს პროცესი ისინი მაინც არის მაგ. ეს რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ ბერკეტები ჩვენ გვაქვს მეტი. ეს აკვირა და ისეთო თქვა, რომ გავყვეთ ამ ლოგიკას. იტალიაში რეალურად ამ აი ყველაზე ისეთი ტრადიცია ხო სამოქალაქო ტრადიციები სხვაშვის კარგინას რომ პატრონებს სამოქალაქო ტრადიციები იტალიაში და როგორ მოიპოვა თვითმმართველობა ამ ქვეყანას. ანუ სწორი მეთოდი შეესთავაზა სახელმწიფომ. რეგიონული განვითარების სწორი მეთოდი, როცა რეგიონები მაგარად თვითონ დაიწყეს მოპოვება ამ უფლების. თვითონ დაიწყეს ეკონომიკური უფლების მოპოვება. თვითონ დაიწყეს რეგიონში პოლიტიკის კეთების უფლება. ჩვენ ახლა არ კეთდება პოლიტიკა, რომელიც შეიძლება რეგიონში წახვიდე პოლიტიკაში, უნდა წახვიდე პარლამენტში, მაინც დავაიწყო, ხო? თვითონ დაიწყეს პოლიტიკის კეთების მოპოვების უფლება. იმიტომ რომ სახელმწიფომ სწორი მეთოდი შეესთავაზა. ქვენ შემთხვევაში ეს მეთოდი ამ კონტექსტში თითქოს უცნობი დარჩა. ფული არ წავიდა. თვითმართველობა გაშენებულია. აგაშენა მაგას ვამბობ მეც. ანუ ჩვენ რო გადავდგით ნაბიჯები, პირველი ნაბიჯი, ანუ ვერ დაგეთანხები რომ წისვლა არა, წისვლა არის, ასეთი პროცესი მინიმალური. ჩავიხედოთ კოდექსში, რომელშიც წერია, რომ აი ეს შემოსავლების დიფერენცირება ადგილობრივ ბიუჯეტში და ცენტრალურ ბიუჯეტში ხდება 2000 ჩვენ ნაწილი, პარლამენტართა ნაწილი ვითხოვდით, რომ ეს პროცესი მომხდარიყო უფრო ადრე, მაგრამ ჯამში ყველანი ვერ შეთანხმდით, უმრავლესობა ამაზე ვერ შეთანხმდა და გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ეს პროცესი დაიწყება 2017-დან. ან 16-ის არჩევნების მომენტიდან. ესეთი მიდგომა იყო და 17-დან დაიწყეთ. მე მაგალითად, ჩემი პირადი შეხედულება თუ გაინტერესებთ, მზადლა რომ ეს დიფერენცირება მოხდეს დღეს. იქ სადაც გაჩნდება კონკრეტული ფინანსური რესურსი, იქ გაჩნდება მეტი პასუხისგებლობა, იქ ნაკლები იქნება დამოკიდებული ცენტრალურ ხელისუფლებაზე და ადგილობრივ ხელისუფლებას გაუჩნდება პასუხისგებლობის მეტი გზნობა. მე მზადვარ, რომ ავიღო როგორც ფედერალურმა ორგანოებმა, მაგალითად მაკონტროლებელი ფუნქციები, რომ ეს ფული არ დაიხარჯოს ვიღაცის მიერ, რომ ხშირად ადგილობრივი თვითმმართველობა როგორ ხასიათიზებს ადგილობრივ ფეოდალიზმის შინაარსაც იძენს ხოლმე, ამიტომ საჭიროა კონტროლის სხვადასხვა დონეები, შრეები. ეს არ უნდა დაუშვათ, რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე მხრივ ეს არ არის საკმარისი მიზეზისა იმისოთ, რომ არ დაუშვათ. არ მივცეთ მეტი დამოუკიდებლობა. მეტახვე, მეორე საკითხი ეკონომიკური პროცესი. თავარი დაპირება იყო დასაქმება. დღეს რა აწუხებთ ხო მოქალაქეებს? აი, მოდით ასე შევხედოთ პროცესს. როდესაც ქვეყანა არის ღარიბი და მოსახლეობა არის ღარიბი, ის ვერ გააკონტროლებს ხელისუფლებას. თუმცა აი მე მაქვს, ვთქვა, ისე ჩემი კომპანია, ჩემი შემოსავალი, მე როდესაც დავაჭერ ღილაკს ქთის და აი პირობითად თქვენ მინისტრს გადაგიხდით ხელფას ერთი თვის საშემოსავლოს ან დავატებით ღირებულებს გადახდით, მე მაქვს მეტი მოტივაცია რომ მოგთხოვოთ, იმიტომ რომ ეს მე გავაკეთე. ესახო მეტი მოტივაცია, როცა მე ამას არ განვიცდი როგორც მოქალაქე, მაგრამ არ მაქვს შემოსავალი, ვერც განვიცდი, ვერც ვთქოთ პასუხს. ჩემთვის არა როგორც შემსრულებელი, არამედ დიდი კაცი ხდება, რომელიც რომელსაც მხოლოდ
და ეს უბრუნდება უკან აგრესიის სახით იგივე იმისი ჯერ პოლიტიკურ პროცესს ხო ანუ ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი და არის ერთ-ერთი მთავარი დაპირება სწორედ იყო დასახმება დასახმებულ დასახმებულ არა სახელმწიფო სექტორში ეს არის კატასტროფა რასაც ჩვენ ვაკეთებთ ხო დასახმებულად მყარი შემოსავლების ადამიანს შეუძლია გააკონტროლოს ხელისუფლება მოსთხოვოს აირჩიოს გადაირჩიოს და დახვეწოს სხვა შემთხვევაში ეს არ მოშოვს რა გაკეთდა მიმართულებით ეკონომიკური აი ხო ამას უცხო მოკლედ ვიტყოდი ძალიან ეკონომიკური პოლიტიკა ქვეყანაში რაღაცნაირად მეჩვენა თვითონ ეს არის გაჭედილი რაღაც პროგრესულ ლიბერალურ მიდგომასა და რაღაც სახელმწიფოს მიერ შენახვას შორის მოდი ასე თქვა აი ორი მეთოდის გაკეთდა მყარი ამ მიმართულებით მოდი დავიწყოთ მართლაც ხაზგასმა იმის რომ საშუალო ფენა თუ არ შეიქმნა ვერ შეიქმნება პასუხისგებლიანი მოქალაქეების ის ერთობა, რომელიც არჩევნებზე ზუსტად აი ამ პასუხისგებლიან გადაწყვეტილებებს მიიღებს. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე მყარი ეკონომიკის მქონე პირობითად გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, მისი ბიუჯეტის ყველაზე დიდი ნაწილი იქნება თვით საშუალო ბიზნესის მიერ. შეიძლება ამოცანა, რომელიც ჩვენ დავისახეთ და ვამბობდით, არის ზუსტად ამ ფენის შექმნა. მაგრამ მხოლოდ თქმა ამის დეკლარირება არ არის საკმარისი, რაღაცები უნდა გავაკეთოთ, ხო? საერთოდ როდესაც ლაპარაკი ახლმე წინა ხელისუფლების პერიოდშიც ამობდნენ და იყო ეს რაღაცა რეალობა, რომ თქვენში და პროდუქტი იზრდებოდა და მიაღწია ორნიშნა ციფრსაც კი, რიცხვსაც კი. მაგრამ თავი ეს კი არ არის. თავი არის ჩემთვის შემოსავალი ერთულ მოსახლეზე. თქვენ ჯიბეში რა მოხდა? თქვენი გაიზარდა მაგალითად საქართველოს ეკონომიკა იმდენად პატარაა, იმდენად ცოტა ადამიანია დასაქმებული, რომ რომელიმე საერთაშორისო პროექტი რო განვახორციელოთ, დიდი მასშტაბური პროექტები და ასეთი ინტერესები არის, ასეთ შემთხვევაში ამ ნამდვილად გაიზრდება მთლიანი შიდა პროდუქტი უცებ, მაგრამ ჩვენ ჯიბეზე ეს არსებით გავლენას ვერ მოახდენს. ამიტომ ჩვენი ამოცანა იყო, მაგრამ თავისთავად ჯადოსნური ჯოხით ეს არ კეთდება. არც ვინმესთვის კრედიტის მიცემით არ კეთდება. აქ ბევრი უამრავი კომპონენტია და არის მოდი ავიღოთ მაგალითისათვის ერთი თემა. ჩვენ ბოლო ყველაზე საინტერესო რაც ხდება განსაკუთრებით აზიის მიმართულებით განვითარების, ჩინეთთან ურთიერთობის, აი ხა ფორუმი რო იყო მაგალითად და ამ ფორუმზე პროცესში გაფორმებული ხელშეკრულების კონტექსტში 650 ჩინეთი საქართველოს ხო ხო ის რომ მაგალითად მატარებელი ჩინეთიდან საქართველოსამდე 9 დღეში ჩამოვიდა ავტობუსი სამ 25 დღე ჭირდება დაუშვათ ის რომ 650000 ბოთლზე გაფორმდა ხელშეკრულება დაუშვათ ის რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ფორმდება და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება მილიარდ ნახევარ ჩინეთთან ეს ამხელა პოტენციალს გვაძლევს ჩვენ მე ესე ხუმრობით დავთვალეთ ერთხელ რომ ყველა ჩინელმა რომ წელიწადში ერთხელ დალიოს 100 გრამი ქართული ღვინო ორი წლის მოსავალი დაგჭირდება ამისათვის რომ ეს ასეთი მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ. ჩვენი ღვინო მაგალითად ახან კახეთში ვართ ეს ერთ-ერთი თემა და უნდა შევეხოთ იკლებს გზას მსოფლიო ბაზრებზე. წეხარო პატარა მეღვინეები ვახსენე. ჩვენ ხო კოოპერატივების კანონის შევქმნით. ეს ერთ ჩავთოთ მოქალაქე ხო და შემდეგ გავაგზავნოთ დისკუსიას აი დასკო. ეთერში ხარ გისმენთ. ეთერში ხარ გისმენთ. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა. ისაუბრეთ ეთერში ხართ. მოგესალმები თქვენ პიროვნებას ძალიან დიდ პატივს ვცემთ და დაშვით კითხვა, კარბატონო, ეთერში ხართ, ისაუბრეთ. მიხარია რომ გიაშენ პარტიის წევრი ხართ და რომ შტაბი მიხარია რომ გიაშენ შტაბის უფროსი ხართ. ამიტომ ქვეს კანდიდატურას პატივცემ კითხვა თუ გაქვთ, კითხვა თუ გაქვთ. დიდი მადლობა ქალბატონო. აუცილებლი მიცემს მას. გასაგებ ვალოთ, მქონდა გამოხატა საკუთარი პოზიცია ქალბატონო. და აი თქვენ საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. ეკონომიკის კონკრეტულ გადაწყვეტილებას, მე შეიძლება მაგალითად კონკრეტული გადაწყვეტილება დაგისახელოთ. კონკრეტული მაგალითისთვის რუძი აქციის გაზდა. მე ამ პროცესში ვიყავი ჩართული. რა მოხდა ამ პროცესს, ხო? იყო პროცესი, როდესაც იყო აქციზი ლუდზე იმ მასშტაბის, რაც განვითარებული ევროპულ ქვეყნებში მაღალი, ეს დაბრალდა ეთიკებრივი ხელშეკრულებას და სრულებით არ იყო ამის ბრალი. მეორე, ეს აქციზი ფაქტობრივად სახელმწიფომ გაზარდა, ხო? ვერმისა არგუმენტაცია გაუზარდა შუა წელს. სინამდვილეში რა მოხდა? ლუდის კომპანიები, რომლებიც მათ შორის რეგიონულ მედიაში ხარჯავდნენ, არაცუ ისე სონდოს, მაგრამ თელიანის არეკლამო
შემოსავლის 10%-ს მათ აღარ დახარჯეს არც ერთი თეთრი. დაზარალდა რეგიონული მედია. მათ ისინი აცხადებენ ჩვენ არ გავზდით წარმოებას. მათ არ გაზარდეს წარმოება. მათ შეიძლება არ შეამცირეს ხალხი, მაგრამ თქვა აღარ მისცეს ზეგანაკვეთური სამუშაო, აღარ დაჭიდა ზეგანაკვეთური სამუშაო. ეს ყველაფერი აისახა პროცესს, ხო? მათ პირადად უნდა შეხვდა უარი თქოს ისეთ მნიშვნელოვან პროდუქტებზე, რაც კიდე დამატებით ინვესტიციის ჩადებას გამოიწვევდა. ამით ბიუჯეტმა რამიღო? საბოლოო ჯამში შეიძლება ამ აქციის გაზეთ მიიღო რაღაც გათვლითი დამატებით 20 მილიონი ბიუჯეტში, თუმცა პროცესი გზელვადიან ვითარებაში წავიდა უარისკენ. აი ეკონომიკაში არის თუ არა და აი საზოგადოებრივ ზონებში ცნობილია მყარი ხედვები, რომ აი ამ სახელმწიფოს გააჩნია ერთი მყარი ხედვა. ეს მიდის ხომ დაიცოდეს ხმას აითმის, ხო? მიდის ლიბერალიზმისკენ, მიდის ღია ბაზრისკენ, მიდის სახელმწიფოს ჩარევისკენ, მიდის ჩაკეტვისკენ, მე თუ პროცესი არის ვერ გეგმავ ჩემ ეკონომიკას. მართალია. ვენახის გაშენებაზე იყო ფასი საათ, წილაწეს თუნდაც ამლაზე და გადიოდა საფერო, მოხდა დღეს ეს ფასი. ხო? ხა ადამიანმა დღეს ვენახია შენოს და მეორე დღეს თხილი ვერ არ გაგოს, ის ვერასოდეს ვერ აწყობს თავის საკუთარ ბიზნესს. აი აქ არის რა, მე არ თქვით კონკრეტულ ფასოს აღარ და კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიდგომებზია საუბარი. მყარი ხედვა, მყარი გზავნილი ადამიანს. მოდი შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ ჩვენშიც არის დისკუსიები და ჩვენშიც არის ნაუშად მიდგომების გარკვეული ზღვრები, ხო? მემარცხენეობიდან მემარჯვენეობისაკენ და ცენტრისკენ. რა თქმა უნდა, ეს არის დისკუსიები, არის მე პირადად უფრო მეტად ღია და გახსნილი საბაზრო ურთიერთობების მომხრე ვარ. თუმცა ჩარკეულ შემთხვევაში ეს ჩვენს თანამოქალაქეებს არ მოწონთ ხოლმე. პირობითად აი აქ რეგიონში მე როცა მქონია მოსახლეობასთან შეხვედრა, ერთხელ ეს იყო თუ არსები 2 წლის წინ საარჩევნო პროცესში დავდიოდი თელავის რაიონში, მაშინ მოქალაქეები წუხდნენ თუ რატომ აუნაზაურეს მას ურძენი ერთლარად კილოგრამი და მეორეს, რომელმაც ორი კვირის შემდეგ დაკრიფა და ჩაებარა და ამ დროს ფასი აწეული იყო უკვე, რატო გადაუხადეს მას ლარი და 20 თეთრი და ვიგენ ამბობდა რატო უნდა დაადგინოს სახელმწიფომ რაღაც ერთიანი სტანდარტული ფასი. მე ამის მომხრე არ ვარ. და არ ვარ იმიტომ მომხრე, რომ საბაზრო ეკონომიკა აჩვენა მთელ მსოფლიოში, რომ გაცილებით უკეთესი ეკონომიკა, უფრო მეტად პროგრესულია, თუნდაც აი ამ მარტივი მიზეზების გამო. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ხშირ შემთხვევაში სახელმწიფო შეცდომას უშვებს, როდესაც გადაწყვეტილებს იღებს ან არ იღებს იმის მიხედვით, რა მოეწონება ან არ მოეწონება კონკრეტულ ადამიანს, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში ბევრი უნდა ველაპარაკოთ მოქალაქეებს, როდესაც ჯერ დავარწმუნოთ ამა თუ იმ პოზიციის სისწორეში, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვაქვს პრობლემის აღქმის, პრობლემის დანახვის პრობლემა და ამისთვის გვინდა მეტი კომუნიკაცია, მეტი დიალოგი. და ხანდახან ეს კომუნიკაციის არხები ჩაკეტილია იმის გამო, რომ ხან ვფიქრობთ, რომ ჩვენ უკეთესად ვიცით, იმის გამო, რომ ხშირად არ ვეკითხებით ადამიანებს და ზოგადად ადამიანებს არ უნდა ვეკითხებოდეთ, ადამიანებთან კომუნიკაცია არ უნდა ქონდეს მხოლოდ საარჩევნო პერიოდებში და უფრო მეტი უნდა ქონდეს ინტენსიური. ახლა ჩვენთან მაგალითად ეხლა ვიღებთ ახალ კანონის პროექტს, გარემოზე ზემოქმედების სტრატეგიულ შეფასებას, რაღაც ობიექტების მშენებლობის პროცესში აუცილებელი და სავალდებულო ხდება ზუსტად საზოგადოების ჩართულობა ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღების დროს. და ეს ჩემი აზრით არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ არ გეკითხები, არ ახარ პასუხისმგებლიანი, როცა გეკითხები, ბუნებრივია, ცდილობ შენი აზრის გაგებას, შენ ცდილობ რომ დაუშვათ რაღაც გადაწყვეტება რომ მიიღო, მეტი გაიგო ამ საკითხის თაობაზე და მეც ვალდებული ვარ რომ მეტი გითხრა. ეს არის თანამონაწილეობის ამბავი. რაც შეეხება კიდევ როგორ ავირჩიოთ სტრატეგიები. მაგალითად, როცა ჩვენ ვამბობთ რომ რუსეთის ბაზარი გაიხსნა და მიაღწია 2006 წლის მიჯნას გადატვირთვებმა, ექსპორტმა და ამავე დროს არის ძალიან კარგი მაჩვენებლები, რომ თუ ადრე წითელი ღვინოები, მათ შორის ნახევრად კრილი ღვინოები იყო ძალიან დიდი მოცულობით, ანუ მოგეხსენება დაბალი ხარისხის პროდუქტები, ეხლა ამ ტიპის ღვინოები თითქმის არ იკითხება, ანუ პროცენტო კი არის გადატვირთვა, მაგრამ პროცენტში არ ჩანს. ესე იგი ნიშნავს, რომ თეთრი და შავი მშრალი ღვინოები წავიდა და უშოთ, ანუ უკეთესი ხარისხის ღვინოები, ანუ პროცესი წავიდა იქით კარგად, რომ ქართველი მეღვინეები მიხვდნენ, რომ ჯობია კარგი ღვინო გქონდეს და კარგი ღვინო გაყიდო უცხოეთში. ამავე დროს ჩვენ ხო ვამბობდით იმას, რომ რუსეთთან ამ ურთიერთობების დალაგება კარგია, მაგრამ ის არ არის სტაბილური პარტნიორი ბევრი რამის გამო. მას შეუძლია გამოიყენოს პოლიტიკური ინსტრუმენტები და ჯობია რომ ვეძებოთ სხვა პარტნიორები მსოფლიოს სხვა ქვეყნებში, პარალელურად ვაგრძელებდით ამ გზას და როელ ყოთ სტატისტიკა ევროპაში ჩვენი გაყიდვები იზრდება,
ამერიკაში ჩვენი გაყიდები იზრდება, აზიაში ჩვენი გაყიდები იზრდება. ეს ყველაფერი არის პოლიტიკის კომპონენტი და ნაწილი. უბრალოდ ფერმერის, გლეხის, მოლოდინი, რომ რუსული გზა სულ ასეთი წარმატებული იქნება, უცებ შეიცვალა, რატომ? ამ შემთხვევაში არა პოლიტიკური კომპონენტის გამო, იმის გამო, რომ მსოფლიოში მიმდინარე პოლიტიკურ ეკონომიკურმა პროცესებმა, ნავთობის ფასის დავარდნამ, რუბლის დევალვაციამ, რუსეთსა და უკრაინის საომარმა კონფლიქტმა, ის გამოიწვია, რომ უკრაინამ აღარცა იყო პირველი ექსპორტიორი იყო იმაში კონიაკებში და ბრენდებში, რუსეთი ღვინოში მოცულობითი შექმნა ის მდგომარეობა, რომ ჩვენი ღვინის ქარხნების ჭურჭელი დაუცლელი დარჩა, ანუ სავსეა, რამაც გამოიწვია ის, რომ მათი ინტერესი შემცირდა. ამ დროს რა მოხდა, ვინც ჩვენ დაგვიჯერა? ჩვენ ხარ დაგიძალებია, თუ ლიბერალიზმზე ვლაპარაკობთ, არ დავაძალეთ, მაშინ თუ მემარცხენეები ვიქნებით, უნდა გებრძანებინა, ხო? არა, არ უბრძანეთ, მაგრამ რჩევა მივეცით და უთხარით, რომ ეს საფრთხე არსებობს. მოხდა ის, რომ ჩვენ მივეცით მიმართ იმ ადამიანებმა, ვინც დაგვიჯერეს, მათ გაუკიდავი არ დარჩათ არც ერთი ბოთლი და მათ მაღალი შემოსავლები მიიღეს. მე ვიცნობ მცირე მეღვინეებს, რომლებიც, აი როგორ გითხრათ, როგორ დაიწყეს, იცით, საკუთარ პატარა მარანში, შვილები რო ეტიკეტებს აკრავდნენ ბოთლებზე და ეხლა 8 ევროზე ნაკლებად არყიდიან ბოთლ ღვინოს. ეს წარმატებული მეღვინეები არსებობენ და ჩვენ ვეუბნები ჩვენს ფერმერებს, რომ გარდა იმისი, მეუნახეობის სხვა დარგებიც არის საჭირო დივერსიფიცირება ამ დარგების. მაგალითად, ჩვენ გვაქვს სამინისტროში სამენერგე მეურნეობა, ძირითადად სატყეო ენერგები გამოყავს და 4000 ჰექტარი გვაქვს აღსადგენი ბოლო 3 წლის განმავლობაში წაღვერის, აი ომის დროს რო დაიწყო 950 ჰექტარი, იქიდან 80 ჰექტარი აღადგინეთ და ეს პროცესი გრძელდება და ენდემური სახეობის ჯიშები გამოყავს, მომავალ წელს 650,000 წითელი ნუსხის ხე უნდა გამოვიყვანოთ, მაგრამ მიმდინარე წელს დავიწყეთ ჩვენ, ვთხოვე მე იქ ჩემს თანამშრომლებს, აკლისა და ნუშის ჩითილების გამოყვანა, დავამყნეთ ესენი, რატომ? კახეთში არ არსებობს ადგილი. კაკალი მაგათად 1600 მეტრის სიმაღლეზე იზრდება. თითოეული კაკალი არის თითოეული ოჯახისათვის დამატებითი. ეს მოთხოვნა არის თურქეთიდან კაკალზე, საკმაოდ მაღალ ფასად უბრალოდ ქვეყნაზე ერთის კაკალი. აგაშენაა. მოთხოვნა არის დიდი ძალიან. იცით რამდენი გადის ჩვენი ჯიბიდან ფული, ჩვენი ბიუჯეტიდან რამდენი გადის? აი საკუთარი ჯიბიდან თითქმის 600 მილიონი დოლარი გადის პირველადი მოხმარების პროდუქტებზე, რომელთა წარმოება აქ შეგვიძლია. ანუ ჩვენ ჩვენი ფულით ვასაქმებთ სადღაც, ირანში, უკრაინაში, თურქეთში და სხვაგან და ამას ამბობ, მუშიც უნდა ვაწარმოოთ და ამისი უნიკალური შესაძლებლობა აქვს კახეს, გარე კახეს განსაკუთრებით. კაკალიც უნდა ვაწარმოოთ. როცა ერთხელ მოხდება, რომ ღვინის ფასი ან ყურძნის ფასი შემცირდა, მეორე დაგვიბალანსებს ამას კარგად. ამისი დივერსიფიცირება უნდა მოხდეს და ამავე დროს ჩვენ უნდა ვისწავლოთ ერთი რამე. წელს მე მესმოდა, რომ აი 17 გრადუსი ქონდა ყურძნს და ეს უნდა ჩაიბარო გინდა თუ არა სახელმწიფო. უნდა ვისწავლოთ, რომ ხარისხი უნდა ჩავთოთ ამ კომპონენტში და უნდა ვთქვათ, რომ სუბსიდირებული იქნება ის, ვინც მაღალი ხარისხის პროდუქტს მოიყვანს. რაოდენობაზე კი არ იქნება აქცენტი გაკეთებული, რადგან თუ არ იქნება კარგი ხარისხის პროდუქტი, ვერ იქნება კარგი ხარისხის ღვინო და ვერ გაიყიდება. ის, რომ დღეს ფორბსი წერს, ტელეგრაფი წერს ქართულ ღვინოზე, ის, რომ მსოფლიოს საუკეთესო ხუთ ადგილში ტურისტებს ეუბნებიან, წადი კახეთი დაათვალიერე, ეს იმისი გამოა, რომ აქ ის რაც ჩვენ თორ მოგწოს ჩვენს თავში, ჩვენი სამზარეულო, ჩვენი საუკეთესო რაც კი შეგვიძლია შევთავაზოთ დანარჩენ მსოფლიოს და სერვისის განვითარება სხვათაშორის ყველა განვითარებულ ქვეყანაში თანამიმდევრობა ბიუჯეტში ასეა. სოფლის მეურნეობის წილი არის ძალიან ცოტა, შემდეგ არის წარმოების წილი დაახლოებით აი 30 შეიძლება 40 და ყველაზე დიდი არის სერვისის კომპანია და ტურიზმისთვის ეს ქვეყნისთვის აი ყველაზე პრობლემაა. მაგრამ არა გადაულახავი ამოცანა. არა, არაფერი არ გადაულახავი. თუმცა პრობლემა სამწუხაროდ ძალიან გულადაზე შევნიშნე, ჩვენ ვისაუბრეთ დღეს ეს მეორე ბლოკი მიეძღვა თქვენი პოლიტიკური ხედვის გემოვნების, ასე ვთქვათ, საკითხს და ბოლოს მე მინდა დავამთავრო მაინც ისევ საგარეჯოს თემით და ბოლო კითხვა დაგისვათ ესეთი ცოტა რიტორიკული შეკითხვა, არასდროს ფაქტებს დავაბარო. აი როგორ ფიქრობთ, აი რატომ ან რა როგორ გამარჯვებს, ამდენად დამაჯერებლად გამარჯვებს, ან გამარჯვებს თუ არა, მე ვესმის თქვენ ფიქრობთ და გამარჯვებს თქვენი კანდიდატი, რატომ მისცემენ ხარს? არა, რა გაძლევთ ამის საფუძველს? გაქვთ ამ ტიპის კვლევები? რას ეყრდნობით, რომ გამარჯვებს თქვენი კანდიდატი? 25 წლიანი გამოცდილება საარჩევნო პროცესის მოწმობს იმას, რომ როგორი ემოციური ფონიც არ უნდა შეიქმნას ხოლმე ჯამში, ქართველი ამორჩეველი მაინც ბრძენი ამორჩეველია
და მაინც ყოფნის ყოველთვის პასუხისგებლობა იმისა, რომ კონკრეტულ ისტორიულ მომენტში კონკრეტული პასუხისგებლიანი გადაწყვეტილება მიიღოს. მე ვფიქრობ, რომ არა იმიტომ მე მოვწონვარ თუ არ მოვწონვარ. არა იმიტომ, რომ დაუშვა ჩვენი კანდიდატი უფრო მშვენიერია ვიდრე სხვა კანდიდატი. საქმე იმაშია, რომ ძირითადი პრაგმატული გადაწყვეტილება ჩვენი ამორჩევლის იმას გულისხმობს, რომ ის ხარს დაუჭერს სტაბილურ განვითარებას, პროცესის განვითარებას, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე ნაწყენია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე გაბრაზებულია, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი თემა, რომელსაც ეროდებოდა, რა დილით გათენდებოდა და უკვე 60-ში იცხოვრება, უკეთესად მოგვარდებოდა, წყალი ექნებოდა, მოხრეშილი იქნებოდა გზა, სანიაღრე სისტემები გაკეთებოდა, ნაგავსაყრელი იქნებოდა. მიუხედავად ამისა, მან დაინახა. ჩვენ ხშირად მიმტევებლები ვართ, თუკი სიმართლეს გვეუბნებიან. თუკი გვეუბნებიან და გვაჩვენებენ, რომ რა უქნა, მეც შემეშალა, მაგრამ უკეთესად მინდოდა, მაგრამ ისე ფრთად არ გამომივიდა, მაგრამ მომეცი საშუალება, რომ კიდევ გავაკეთო. ეს არის ის გზა, რომელზეც ჩვენ დგავართ და მე ვფიქრობ, ეს არის ის ავანსი, რომელიც ჯერ აღებული გვაქვს და რომელსაც ქართველი ამორჩეველი მოგვცემს, ჩვენი ამორჩეველი მოგვცემს იმისათვის, რომ ჩვენი დაწყებული კარგი საქმეები ბოლომდე მივიღოთ. დიდი მადლობა, ჩვენი საერთოდ გამოიწურა. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ბატონი გიგლარიაშვილი, გარემოს დაცვის მინისტრი და საგარეჯოს მუნიციპალიტეტში გასამართ არჩევნებთან დაკავშირებით თამარ ხიდაშელის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი. მე მადლობას გადავით მომზადებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, გისურვებთ წარმატებას და დაგეგმვით.